დილომშვიდობისა დღეს 30 ნოემბერია, პარასკევი, პირდაპირ ეთერშია ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი დღევანდელ ეთერს. გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღობით, ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დილომშვიდობისა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. მე მინდა რომ ბედნიერი დღე გისურვოთ და ვიდრე გადაცემის ანონს გაგაცნობდეთ, საეკლესიო კალენდარს შეგახსენებთ. დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია მოიხსენიებს წმინდა დიდმოწამე მიქაელს და მასთან ერთად 133 მხედარს, ასევე აღინიშნება წმინდა გრიგოლ საკვირველთმოქმედის ნეოკესარიელი ეპისკოპოსის ხსენების დღე და ღირსი ლაზარეს ხატმწერის ხსენება. ჩვენ წმინდანების შემწეობასთან ფაროლობას გისურვებთ. ასევე გისურვებთ მეც და ტრადიციულად წარმოგიდგენთ გადაცემის ანონსს. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება დიდი დიღმის წმინდა 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკას უპატაშვილი და ჩვენ კვირის სახარების განმარტებას მოვისმენთ მისგან. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 14 ნოემბერს ჩატარდა ახალგაზრდა მეცნიერთა საერთაშორისო სიმპოზიუმი. სწორედ ამ თემაზე გვესაუბრებიან დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები, ფილოლოგიის დოქტორები სოფიკო ძნელაძე და ნათია ფუტკარაძე. 1 დეკემბერს მსოფლიო და მათ შორის საქართველო შიდსთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. წლევანდელი კამპანიის დევიზი გახლავთ იცოდე შენი აივ სტატუსი. თემასთან დაკავშირებით სტუდიაში გვესტუმრება ეპიდემიოლოგი, ექიმი ბატონი ოთარ ჩოკოშვილი და უფრო ვრცლად ვისაუბრებთ თუ რა ღონისძიებებია დაგეგმილი ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენს ქვეყანაში. დღეს კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრიდანაც გვეყოლებიან სტუმრები ნესტან ბაგაური და ნუგზარ პაპუაშვილი. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში 4 დეკემბერს დიდი ქართველი მეცნიერის მიხეილ თამარაშვილის დაბადებიდან 160 წლის იუბილისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართება და სწორედ ამ ღონისძიების შესახებ ვისაუბრებთ. დარჩით ჩვენთან ერთად რამდენიმე წუთში მოძღვართან ერთად დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ. დროებით. მეორე მსოფლიო ომის დროს მათ დააცლევინეს საცხოვრებელი სენაკები და მონაზვნები მებაღე მიხეილ მამულაშვილთან აფარებდნენ თავს. მონაზვნების წერილი იოსებ ბესარიონის სტალინს. სტალინის პასუხი მონაზვნების წერილზე სამთავროს დედათა მონასტრის არქივში არ იძებნება. ერთი შეხედვით, უბრალო ფარატინა ქაღალდებია, გაცრეცილი, გაყვითლებული, მაგრამ იმდენი შინაარსის მატარებელია. ამ სავანის მთელი ისტორია წარმოუდგენელი სიძნელეების და დაბრკოლებების გადალახვის თუ სულიერი გმირობების მაგალითებს უკავშირდება. სამთავრო 200 წლიანი ტრადიციის მონასტერი. შევეცადოთ, გავიგოთ თუ რა არის ჩვენი მოქალაქეების საზღვარგარეთ წასვლის მიზეზი. რატო იღებს ქართველი დედა შვილი გადაწყვეტილებას დატოვოს მცირეწლოვანი შვილი აქ და წავიდეს საზღვარგარეთ. უკვე დავდექით უკვე მესამე თაობის ქართველები წამოვიდნენ, რომლებისთვისაც ასევე აუცილებელია ამენის და სულიერების შენარჩუნების თემები. თუ არის დათვლილი ზუსტი სტატისტიკა ბოლო 10 წლეულების მანძილზე პოსტსაბჭოთა პერიოდს გულისხმობ, რამდენი ადამიანი უცხოეთში წასული. პარასკევს 20 საათზე ინტერვიუ დიასპორული ინვესტიციების მხარდამჭერ ასოციაციის პრეზიდენტთან გიორგი ოკრიბელაშვილთან. გადაცემაში სტუმრად ხათუნა საგინაშვილთან. ამ ხალხმა შრომის ფასი იცის. როგორ შეიქმნა ადამიანი და რატომ იწოდება იგი სამყაროს გვირგვინად? ადამიანის შექმნა განსხვავდება ყველა სხვა შესაქმეს აქტისაგან. ადამიანი მაინც ცალკე სუბსტრატია, რომელიც ალბათ უფლის მიერ შექმნილი მრავალფეროვნების საუკეთესო პროდუქტია, თუ რამე არსებობს. ნახეთ რუბრიკაში რელიგია და მეცნიერება. როდესაც ჯერი მიდგა ადამიანზე, აქ ღმერთი სხვაგვარად იქცევა. ასევე თქვენ ნახავთ ბლიც ინტერვიუს მღვდელ ირაკლი დუმბაძესთან და სხვა მნიშვნელოვან კვირის მოვლენებს კვირას 2 დეკემბერს საღამოს 22 საათზე ყოველკვირეულ ტელეჟურნალში ქრონოგრაფი.
კარგად. როდესაც არ ვარ ღმერთთან ახლოს, ძალიან სულ არაფერი არ ხდება, ანუ ყველაფერი მიჭირს ცხოვრება. ამ ადამიანს ძალიან დიდი დამსახურებაა, რომ მე შევიყვარე. არ ვიცი, ძალიან რთულია მართლა კახა ამ თემაზე საუბარი, მე ვიცი შეგაზე ლაპარაკობ. არაფერი არ შეეძრება აი ამ გრძნობას, რასაც შვილები ქვია. მე მიმღერია, ძალიან დიდი სიამოვნება მიმიღია, როდესაც მღერი პატრიარქთან, იმიტომ რომ გრძნობ როგორ უყვარს მას სიმღერა. რატო ჩდები, რატო მოვედი ამ ქვეყანას? იცი რა, ბოლო ხანებში უფრო, აი ეს ბოლო წლებია ხშირად ფიქრობ, რა, რატო გავჩნდა, აი რატო მოვედი? რაღაც ძალიან ნამეტანი გავიხსენ, ესე კი არ ვლაპარაკობ. კარგია, მე ვიცად რომ გახსნილიყავ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვერთა სტუმარი დიდი დიღმის 100.000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი. დაგლოცეთ მამა ლუკა, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. დაგლოცოთ, მადლობა. დილამშვიდობის. მამა ლუკა, დღეს ვსაუბრობთ კვირას სახარებაზე და თავდაპირველად რომ გითხრათ, რომელი ეპიზოდი იკითხება კვირას წირვაზე სახარებიდან, შინაარსი შევახსენოთ მაყურებელს და შემდგომ გადავიდეთ განმარტებაზე. ეს არის უფლის ერთ-ერთი გადაგება. როდესაც უფალმა ესეთი რამ ბრძანა იგავურად, ანუ იყო ერთი მდიდარი ადამიანიო, რომლის აგარაკამაცო, ესე იგი, რომლის მიწებმაცო დიდი ნაყოფი გამოიღო. და ეს დიდი ნაყოფი რო გამოიღო, საგონებელში ჩავარდა ახლა ეს მდიდარი ადამიანი, სად წავიღო ამდენი ჩემი მოსავალი და მოიფიქრა მე ესეთი რამ, რომ რაც მაქო ბეღელებიო, მე ყველაფერს დავარღვევო, ერთ დიდ ბეღელს ავაშენებო, იქ დავაბინავებო ამ ჩემს ესე იგი მოსავალსო და აი მერეო ვეტყვიო ჩემ თავსო, რომ ეხლა მოისვენეო, ეხლა ჭამესვი და გალაღდიო. განსხრომაში. ხო, და ეხლა მე უფალი ეუბნება ესეთ რამეს, რომ დღეს ღამე გაგიყვანენო შენო ამ ქვეყნიდანო და ვის დარჩებაო, აი რასაც შენ გეგმავო, ვის დარჩებაო ეს ყოველივე. და მე უფალი ესე თქვათ დასკვნის სახით ამბობს, რომ ასე იქნებაო ყველაო, რომელიცო თავისთვის იძენსო და არა ღმერთში ცხოვრებისათვისო. და ეს არის აი ძალიან საოცარი განმარტება ისეთი არის, რომ უფალი თითქოს მთელი ცხოვრების აზრს გვაჩვენებს. მით უმეტეს, რომ ეკლესიამ ეს სახარება, ასე ვთქვათ, წამოსწია წინ მარხვის პირველ კვირას იკითხება ყოველთვის ეს სახარება. და ჩვენ ვიცით, რომ ეს დიდი მარხვა ეძღვნება შობას უფლისას, ანუ ღმერთის განხორციელებას. ანუ რა მოიმოქმედა ღმერთმა, ჩვენ ეს უნდა შევიგრძნოთ, ეს უნდა შევიგნოთ, ეს უნდა ამისთვის უნდა მოვემზადოთ, რომ უფალი მოდის ამ ქვეყანაზე. და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, ჩვენ როგორ უნდა შევხვდეთ ამას. იმიტომ რომ ხანდახან ხდება, რომ უფალი მოდის და ჩვენ შეიძლება ავწდეთ მას. უფალი ესე იგი მოქმედებს და ჩვენ არ ვღებულობთ ამას. და ჩვენ და ეს სახარება ის საოცარია მაგ მხრივ, რომ ესე იგი პირველ რიგში უფალი იგავურად ამბობს ამ სიბრძნეს. ანუ იგავი ისეთი სიბრძნეა, თუ გინდა მიაქცევ ყურადღებას, თუ ვინც ეძებს ის იპოვის, ანუ სიბრძნეს თუ ეძებ იპოვი, თუ არ ეძებ ვერ იპოვი. და ანუ გადაატარებ და ამ სიბრძნეს არ შემოუშვებ შენში. არადა როდესაც ვიწყებთ მარხვას, როცა ლოცულობთ, როცა ვცხოვრობთ და ასე შემდგომ, ეს იგავი თითოეულ ჩვენთაგანს გვეკუთვნის. იმიტომ რომ თითოეული ჩვენთაგანი მდიდარია რაღაც ბევრი რამით. თუნდაც ის რომ სუფთა ჰაერს უნდქავ, თუნდაც ის რომ ჯანმრთელი ხარ, თუნდაც ის რომ თქვათ გონიერება გაქვს, თუნდაც ის რომ მხედველობა გაქვს, თუნდაც ის რომ ახლობელი ყავს, თუნდაც ის რომ ადამიანებს ხედავ ბევრს და ოჯახი ყავს და ბევრი რამით ვართ ჩვენ ბედნიერი. როგორც ერთი თანამედროვე ფსიქოლოგი ბრძანებს, ადამიანს აქვს საერთოდ 97%-მდე სიკეთეო და 2-3% აქვს პრობლემებიო. და ადამიანი ძირითადად იმ პრობლემებს აქცევსო ყურადღებასო და თავისი თავი მერე დათრგუნულად მიაჩნიო.
ერთ-ერთი ფსიქოლოგი ამბობს, რომელიც რა თქმა უნდა ამ ქვეყნიური სიბრძნეა და რომელიც სწორად ასეც არის. ჩვენ ხშირად არ ვაქცევთ ყურადღებას, რომ თქვათ რამხელა სიკეთეა ჩვენში ან ჩვენს ირგვლივ და ასე შემდგომ. ამას მაშინ ვაქცევთ ყურადღებას, როცა ვკარგავთ თქვათ რაღაცას, იგივე ან ჯანმრთელობა შეგვერყევა, თქვათ ან მე ახლობელ ადამიანს დავკარგავთ, მე ხვდებით ხოლმე ამის ფასს. რაღაცნაირად ვეჩვევით იმას, რაც გვაქვს. კი, აი მაგალითად მე შეიძლება მაგალითი მოვიყვანო, მე-19 საუკუნეში ერთ-ერთი ძალიან მდიდარი ადამიანი თბილისელი ჩაიკეტა თავის სეიფში თორმე, როგორც გადმოცემით არის და გარდაიცვალა იქ. ვერ მიაგნეს დროულად, იმიტომ რომ ეს სეიფი ხო მას საიდუმლოდ ჰქონდა და მე როდესაც მიაგნეს თავის სიმდიდრეში დაიღუპა. ანუ სადაც ჰქონდა რაღაც ფული, თანხა, ოქროულობა, შენებული იქვე თვითონაც ჩაიკეტა. იქ ჩაიკეტა და ვერ გამოაღწია იქედან და მე როდესაც ნახეს ხელწერილი ჰქონდა დაწერილი, რომ თელ ამ სიმდიდრესო, რასაც აქ ხედავთო, გავცვლიდიო ნახევარ პურზეო და ერთ ჭიქა წყალზეო. და წარმოიდგინეთ, ნახევარი პური და ერთი ჭიქა წყალი თურმე რამხელა სიმდიდრე ყოფილა. ესე იგი უწყლობამ შეიძლება შენი სიკვდილი გამოიწვიოს და წარმოიდგინეთ, ვინც ეს სიკვდილი ნახა, ზოგი უხაერობითაა გარდაცვლილი. აი წარმოიდგინეთ, როგორი მწარია და როცა ჰაერი გაქვს, როცა წყალი გაქვს, როცა ნახევარი პური გაქვს, თურმე ხარ უდიდესად ბედნიერი და იმ დროინდელი საქართველოს ყველაზე მდიდარი პიროვნებაზე უფრო მდიდარი. და როდესაც თქვათ ჩვენ წყალი გვაქვს, შეიძლება ამას არ ვაფასებთ, ეს ჩვეულებრივია რა. ან და ჰაერს რო სუნთქავთ ნორმალურს, ეს ხო კარგი. და ანუ ჩვენ ბევრი რამით ვართ მდიდარი. და ესე იგი ეს მარტო მდიდარ ადამიანზე არ ამბობს ამას უფალი, რომ აი მდიდარს ჰქონდა. ანუ მატერიალური სიმდიდრე მატერიალურზე არ არის ხო საუბარი. ესე იგი, როდესაც ადამიანს აქვს რაღაცა სიკეთე დაცემულ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი, როდესაც ესე იგი სიკეთე აქვს რაღაცა ან ზედმეტ სიკეთეს მიიღებს, გნებავს მატერიალურს და ასე შემდგომ, ის ძირითადად მაინც საკუთარ თავის სიამოვნებაზე ფიქრობს. ეხლა მოვისვენოთ, ეხლა გავლაღდეთ, ჭამოთ, ვსვათ, გავიხაროთ და ადამიანს ძირითადად თავისი სიკეთე ამისთვის უნდა. ეს თითქოს არც არაფერია, თითქოს ეს ნორმა არის. ჩვენ თუ თანამედროვეობის ყველაზე დიდ პრობლემას შევეხებით, ეს არის ამპარტავნება, რა თქმა უნდა, მაგრამ ამპარტავნების ერთ-ერთი გამოვლინება ეს არის სიამოვნების მოყვარეობა. აი თანამედროვე ადამიანს მიაჩნია, რომ სიამოვნების მიღება ეს არის ყველაზე მეტად ადამიანური უფლება. თუ მე ვცხოვრობ, ნიშნავს, რომ მე უნდა ვისიამოვნო. თუ მე სიამოვნებებს ვერ ვღებულობ, ნიშნავს, რომ რაღაცა პრობლემებია ჩემს ცხოვრებაში. და ადამიანი თავის ცხოვრებას თუ ბედნიერებას თუ უბედურობას ამაში პოულობს, რომ ამით აფასებს უფრო სწორედ, რომ აი რამდენად ის სიამოვნებით ცხოვრობს, ფუფუნებით ცხოვრობს და ასე შემდგომ. და აი უფალი სწორედ ამის საწინააღმდეგოს ამბობს. შენ, როდესაც მაგალითად ისედაც მდიდარი ხარ, ხო? უფალი ამბობს, რომ მდიდარი იყო ეს ადამიანი და მისმა აგარაკებმა, არ ნახული ნაყოფი გამოიღო იმ წელს. ანუ იმდენი მიიღო, რომელიც მას სინამდვილეში არც სჭირდებოდა, ისედაც მდიდარი იყო. მაგრამ ეს ძალიან ბევრი რომ მიიღო, აი ამ ძალიან ბევრისთვის რა ექნა, ეს აღარ იცოდა, იმიტომ რომ საწაიღო, იმიტომ რომ ამისთვის შენ უნდა იფიქრო, ნორმალურ სიტუაციაში უნდა იფიქრო, რომ მე რაც მაქვს, ეს საკმარისად მაქვს. მე რაც მჭირდება, იმაზე მეტი მაქვს, მაგრამ როდესაც ძალიან ბევრს ვღებულობ, აი ის რა უყო იმ ძალიან ბევრს. აი ამ დროს უნდა მიაქციო უფალს ყურადღება, რომ აი მადლიერება გამოხატო უფლის მიმართ, რომ რაღაცა სიკეთეში დახარჯო ეს ყოველივე. მაგალითად მაქვს მე ჯანმრთელობა, ხო? ეს ჯანმრთელობა მე მაძლევს საშუალებას, რომ ცხოვრებაში მშვიდად ვიცხოვრო. და წარმოიდგინეთ, აი თქვა კბილი რო აქ ტკივდება, წყობიდან გამოდის უკვე შენი პრობლემა, ეკალი შეგერჭოთ, იცი წყობიდან გამოდიხარ, მაგრამ როდესაც არაფერი გაწუხებს, ხო ძალიან ბედნიერი ხარ. და ეს შენ რო ძალიან ბედნიერი ხარ და ჯანმრთელად ხარ, აი ეს ჯანმრთელობა რა მიმართულებით უნდა გაუშვა. უმეტესობა სიამოვნებისკენ მიდის და მაინც სიამოვნებას ღებულობს. შეიძლება მე და ჯანმრთელობა რო დაერღვევა, მე შეიძლება ვეღარ მიიღოს, თქვა, ან ნარკოტიკი, ან გართობა, ან ზედმეტი ჭამასმა და ასე შემდგომ, შეიძლება ეს შეეზღუდოს.
მაგრამ სანამდე შენ ჯანმრთელი ხარ, აი უნდა ეცადო რომ ღვთისადიდებლად დახარჯო ეს ყოველივე. ნუ გამოადგე ღმერთს, გამოადგე მოყვას, ოჯახს, შვილს, ქვეყანას, რა თქმა უნდა პირველ და ნუ ამაში ყველაფერში ქვეყანას გულისხმობ და შენი ქვეყანა პირველ რიგში ოჯახიდან იწყება, შვილიდან თუ მშობლიდან და ასე შემდგომ. და წარმოგიდგენთ, აი ამას ყველაფერს როდესაც გააკეთებ, ეს ნიშნავს რომ შენ სწორად ცხოვრობ. იმიტომ რომ უფალი გეუბნება შენ რომ ამაღამ გაგიყვანონო, ამ ყველაფერ დანაგროვებს, ამ შენ დაგეგმილ ცხოვრებას რას უშვებიო. იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით სხვა იგავში როგორ ბრძანებს უფალი, რომ ადამიანები, რჩეულები მოიწვია დიდ პორობაზე ერთმა მდიდარმა ადამიანმა. ადამიანებმა უარი თქვეს. არ მივიდნენ. ხო, ნადიმზე მისვლაზე უარი თქვეს, ნადიმზე მისვლაზე. ნადიმზე მისვლა რა არის? როდესაც იქ მარტო უნდა გაიხარო, უნდა ისიამოვნო, უნდა სხვაც გაახარო და შენც გაიხარო. აი დაახლოებით ასეთია ამ ქვეყანაზე ცხოვრება, ასეთი უნდა იყოს. ადამიანის ცხოვრება ამ ქვეყანაზე ნადიმზე მისულ ადამიანის ცხოვრებას უნდა გავდეს, სადაც ყველაფერი ხდება გამზადებული. და სინამდვილეში ყველაფერი ესეა, გამზადებული ხდება ჩვენ. ღმერთი გვახვედრებს ყველაფერს გამზადებულს. წმინდა გრიგოლ-ნოსელი საუბრობს ამაზე საოცრად, რომ ადამიანი როდესაც მოდის ამ ქვეყანაზეო, ის ნადიმზე მისულს გავსო, რომელმაც მარტო უნდა გაიხაროსო თვითონ და სხვაებიც უნდა გაახაროს, რა თქმა უნდა. ყველაფერი მზად არის. ამის საპირისპიროდ კი ხდება ცხოვრება, რომ ესე იგი ადამიანი შეიძლება კი არ ხარობს, არამედ იტანჯება. და პავლე მოციქული როგორ ამბობს, დააკვირდიო შენ თავს, რატო იტანჯებიო? იმიტომ რომ რაც არა გაქვსო, ის გინდაო. და რო არა გაქვსო, მე მწუხარებო. მე ცდილობ ამ მეთოდით, იმ მეთოდით, აქედან იქნებ ის მოპოვებას ვერ იპოვებ. ამიტომ მე შენ შეიძლება რაღაცა ცოდვებში ჩავარდე, რაღაცა ვიღაცაზე დაიბოღმო, ვიღაცა გაამწარო, მე იმან შენ გაგამწაროს და ჩვენ ეს ტიპიური სცენარია, ხო, ცხოვრებისა და არა და ადამიანს მოცემული აქვს უამრავი სიხარული, თუნდაც ის იმ დიდრის არ იყოს, ერთი ჭიქა წყალი და ნახევარი პური აქვს ადამიანს და არ უხარია მას. და წარმოიდგინეთ, აი იმ დიდრისთვის, მომაკვდავისთვის, რომ ერთი ჭიქა წყალი მიესცა და ერთი ნაჭერი პური, როგორი სიხარული იქნებოდა მასში. და ბუნებრივია, შენ მრავალი სიხარულის საფუძველი გაქვს ამ ქვეყანაზე და ეს სწორედ იმას უნდა მიაქციო ყურადღება. უნდა მიაქციო სწორედ ამას. რომ შენს გაიხარო და სხვაც გაახარო, რა თქმა უნდა. და აი ეს უნდა მოხდეს ჩვენს ცხოვრებაში. ღმერთს არ უნდა ავცდეთ. იმიტომ რომ თუ შენ კარგად ახარ, მადლობდე ღმერთს. როგორც ხალხური ნათქვამია, საოცარი ქათამაო წყალი დალიაო და ღმერთს შეხედაო. მართლა ყველაფერზე ღმერთს უნდა მადლობდე და თუ ღმერთს დაივიწყებ, მერე ესე იგი რაღაცნაირად შენს ირგვლივ აირევა ყველაფერი. იმიტომ რომ ვერ გაუგებ რა ხდება უკვე ცხოვრებაში. მამალუკ, აი ეს ყველაფერი ვინც დავდივართ ეკლესიაში ყოველ შემთხვევაში და ასე თუ ისე ეკლესიურად თვლით თავს, ამ ყველაფრის ცოდნა გვაქვს, მაგრამ აი საკუთარ თავზე ვიტყვი პირველ რიგში, რომ მაინც ვერ ვასრულებთ და აი იგივე რაც არის ამ ეპიზოდში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ აი გეგმების დაწყობა, მაინც გეგმებს ვაწყობთ, ამ წუთის სოფლის საზრუნავში ვართ ჩაფლულები და მეორე ხარისხოვნად გვრჩება ხოლმე მთავარი, მაინც აი ესე გამოდის სამწუხაროდ. გარდა ამისა, აი ოთხშაბათს მარხვა დაიწყო და როგორ შევხვდით ჩვენც, თუნდაც ეკლესიის წევრები მარხვას, ხო, ერთმანეთის განკითხვით, გიშპობით და ისევ გამოჩნდა, რომ არა ღმერთს ვამყარებთ სასუებას სამწუხაროდ, არამედ ადამიანებზე და ამ დროს ვიცით, რომ თუ ის ადამიანიც, ვინც არის არჩეული, ღმერთზე არ სასუებს, ღმერთის იმედი არ აქვს და ღმერთი არ შეეწია, თვითონაც ვერაფერს ვერ გააკეთებს. აი ამაზე რას გვეტყვით, მამაო, როგორ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან და ჩვენ თავში როგორ აღზარდოთ ქრისტიანი? არა, პირველ რიგში წმინდა ანტონიც ეკითხებიან ასეთ რამეს, რომ აი თქვათ როგორ არსებობს ღვთისნება და სასურველია რომ მე ღვთისნება ავასრულო და აი როგორ ავასრულო ღვთისნება და ის პასუხობს შენ უნდა იცხოვრო მცნებებით და აღასრულო შენი მოვალეობა. შენი მოვალეობა რო შეასრულო, ამას დაგეგმვა ჭირდება. ბუნებრივად დაგეგმვა ჭირდება. ვთქვათ როგორ უნდა შენი სამსახურებრივი მოვალეობა, ოჯახური მოვალეობა, მეუღლესთან, შვილებთან, ათესავთან, მეზობელთან. ამას ყველაფერს დაგეგმვა ჭირდება. რაც უფრო მეტი გაქვს მოვალეობები, უფრო მეტად დაგეგმილი უნდა გქონდეს ეს ყველაფერი. მაგრამ უფალი როდესაც ამბობს, რომ ნუ ზრუნავთ ხვალისათვისო,
რამე თუ ყოველ დღეს თავისი ბოროტება აქვსო, არამედ იზრუნეთ დღევანდელ დღეზეო, ნიშნავს იმას, რომ ესე იგი ხვალინდელი დღე ღმერთის ხელშიაო და დაუთმეთო ღმერთსო, შენ დღევანდელ შენს მოვალეობებზე იზრუნებ. მაგრამ ადამიანთა უმრავლესობა, როგორც აი დღევანდელი, ესე იგი სახარები, ესე იგი კვირის სახარებიდან ჩანს, ესეთი რამ არის, რომ ადამიანი ცდილობს უფრო მეტი და მეტი მოიპოვოს თავისთვის მოსვენების, სიხარულის, სიამოვნების საშუალებები. და ეს არის სწორედ ის სატყუარა, რომელითაც აი ბოროტი ძალა გაიტყუებს ხოლმე ადამიანს ღმერთის სახლიდან. როდესაც უძღები შვილი გადის მამის სახლიდან, რისთვის გავიდა ის? იმას უნდა თავისუფლება. მე მინდა რომ ვიცხოვრო ჩემთვის, არ მინდა რა შენთან ერთად ცხოვრო. კი მისცეს წავიდა და ესე იგი ღორის საჭმელის მეტი ვერაფერი ვერ ნახა კარგი. გაფლანგა ყველაფერი. მამის სახლის გარეთ. ჯერ გაფლანგა და მე წემსად იყო ღორებისა და მათი საჭმელი გულს უთქმიდა რომ მათი საჭმელიც ეჭამა. ანუ ვნებებით დაკავებული იყო. და ბუნებრივია რომ ადამიანმა თავისი თავი ცნებებში და თავის მოვალეობებში უნდა ჩატიოს და ბუნებრივია, როდესაც შენს მოვალეობას ასრულებს, საოცარი რამ მოდის შენს გულში, ეს არის სიხარული. და ჩვენ ვიცით, რომ აი სიხარული ეს არის საოცარი სიკეთე, რომელიც მერე მკვიდრდება ადამიანში. და ჩვენ ზოგადად ქართული კულტურა არის აი სიხარულის კულტურა. ჩვენი ლექსი იქნება, ჩვენი წერლობა იქნება თუ ჩვენი ცეკვა იქნება თუ ფოლკლორი იქნება, ეს ყველაფერი სიხარულის გამოხატულებაა. ან დაკარგული სიხარულისადმი განცდა არის ეს და ბუნებრივია რომ ჩვენ სიხარული მხოლოდ ჩვენ არა კაცობრიობა ზოგადად სიხარული მხოლოდ მას შემდეგ მოსდის, როდესაც ის მოვალეობას ასრულებს ადამიანი და როდესაც ვთქვათ ადამიანი რაც მას ესე იგი სიამოვნებას ანიჭებს მხოლოდ იმას აკეთებს, ის კმაყოფილებას ანიჭებს. კმაყოფილება ცოტა პირუტყულია და დროებითია და გადადის. როგორც ერთი წმინდანი ბრძანებს, თუ გემრიელი საკვების მიღებას მიუძღვნიო შენს თავსო, გემრიელი საკვები მანამდეა გემრიელი, სანამ შენ მას გადაყლაპავო და რო გადაყლაპავ ის მერე გემრიელი არ არის, იმან შეიძლება მერე დათრგუნოსო შენი ორგანიზმიო. ასე რომ ეს გემრიელობა თუ ეს სიამოვნება რამდენიმე წამი გრძელდება, რამდენიმე წუთი გრძელდება და ადამიანმა ჯობია ამას არ მიუძღვნასო თავიო და ჩვენ ვიცით, აი ჩვენ ისტორიულადაც ვიცით, რას უნდა მიუძღვნა თავი და ასე შემდგომ. და ღმერთმა შეგვაძლებინოს, რომ ჩვენი ბუნებრივი სიბრძნე, რომელიც გვაქვს პირადად, ჩვენს ერს რაც აქვს დანაგროვები და რა თქმა უნდა ღმერთი რასაც გვაწვდის, შესაბამისად გამოვიყენოთ ჩვენ ცხოვრებაში და თქვათ ახლა შობის მარხვაა და შობას უნდა მიიახლოს ადამიანი. ღმერთი განხორციელდა. თუ შენს გულში ღმერთი არ იშვაო, აზრი არ ექნებაო, აი საუფლო დღესასწაულებს, რაც არ უნდა იდღესასწაულოს გარეგნულად ადამიანმა. ეს დღესასწაული შენ თავში უნდა მოხდეს. შენ თავში უნდა განხორციელდეს ღმერთი და მისი სიყვარული. და შენც, რა თქმა უნდა, მას უნდა მიჰბაძო. შენ ხარ ქრისტიანი და ქრისტეს მსგავსი ხდები და აი ეს პროცესი უნდა განახორციელოს ადამიანმა და უფალი ამ სახარებას როცა ასრულებს, ესე იგი ამ ქადაგებას ესეთ რამეს ბრძანებს, რომ უნდა აზრი ესეთია, უნდა გამდიდრდე, მაგრამ უნდა გამდიდრდე ღმერთში. და ღმერთს ესე იგი სიღარიბე არაბუნებრივია. გნებავს მატერიალური, გნებავს ესე იგი ფსიქოლოგიური, სულიერი, ადამიანი უნდა იყოს მდიდარი. აი როგორც ახლა ყვავილს რო შეხედავ, აი ყველანაირი სილამაზე აქვს მას, ყველანაირი სურნელი აქვს, ყველანაირი შესახედაობა აქვს. ნაკლი არ გააჩნია, მაგალითად მინდვრის ყვავილს არ გააჩნია ნაკლი. მით უმეტეს ადამიანს ნაკლი არ უნდა გააჩნდეს და თუ ადამიანს რაიმე ნაკლი აქვს, ეს არის მისი არასწორი შინაგანი პროცესების შედეგი და აი სწორედ ამას უნდა მიაქციოს ყურადღება ადამიანმა მით უმეტეს მარხვაში და მარხვის პერიოდში. დიახ, აი მამა უკა საინტერესო ახსენეთ აი უძღებიშვილის ეპიზოდი, რომ ის მიდის მამის სახლიდან, საუბრობდით იმაზეც, რომ აი თანამედროვე ადამიანი რაღაცნაირად მთლიანად არის მომართული იქითკენ, რაც შეიძლება მეტი სიამოვნება მიიღოს ამ ცხოვრებაში. აი სახარების ეპიზოდიც ამას შეგვახსენებს, რომ ჩვენ რაღაც გეგმებს ვაწყობთ
მაგრამ არ ვიცით როდის გავალთ ამ ქვეყნიდან. აი რატომ დავაკავშირე ეს სამი რამ ერთმანეთთან? ხშირად აი იგივე ვთქვათ ახალგაზრდობის ასაკში, როცა აი ეს ყველაფერი აქვს ადამიანს ვთქვათ, იქ ჯანმრთელობა, მატერიალური კეთილდღეობა, ახლობლები ყავს ირგვლივ, გეგმებს აწყობს, გარეგნობაც. აი ამ დროს არასწორად ფლანგავს ხოლმე ადამიანი აი ამ სიკეთეებს და რისი იმედით, რომ აი კი ვიცი რომ სადღაც ღმერთი არსებობს, მაგრამ მოდი ახლა ჯერ ვილაღებ, გავიხარებ და აი მერე მივალ ღმერთთან. ახლა ყველაფერს გემოს გაუსინჯავ და მერე მოვინანიებ ხომ არსებობს აღსარება ეკლესია და აი ამაში რამდენად უცდებით ადამიანები, როდესაც ჩვენ არც კი ვიცით დადგება თუ არა ხვალინდელი დღე და რამდენად არასწორი მიდგომაა ეს, რამდენად ღუპავთ ამით ჩვენს თავს. ეს ყველაზე მთავარია და გურჩებოდეს, უყურადღებოდა, კარგია რომ ამაზე გამახვილა ყურადღება. ბუნებრივია, ყველაზე მთავარი სიბრძნე ეს არის, რომ უნდა ახსოვდეს ადამიანს, რომ ის არის დროებით. იმიტომ რომ რაც არ უნდა ბრძენი იყო და რაც არ უნდა საზღურავდე რა გავაკეთო და როგორ გავაკეთო, ნამდვილად არ იცი, როდის გაგიყვანს ღმერთი ამ ქვეყნიდან. იმიტომ რომ ამ ქვეყანაზე ყველაფერი ხდება. ამ ქვეყნიდან გადიან, თქვათ, ჩვილი მდგომარეობაში ყრმები გადიან, ჭაბუკები გადიან, მოხუცებულები გადიან, ვინ როდის გავა, არავინ ნამდვილად არ იცის და ყველაზე ხო არის ეს სიბრძნე. ეროვნულიც და ქრისტიანულიც, რომ ყველაზე დიდი სიბრძნე ის არის, რომ შენ გახსოვდეს შენი გასვლის დღე ამ და ყოველი დღე ისე ცხოვრე ამას, როგორც ბოლო დღე ამ ქვეყანაზე. ცდების და ცდების სიკვდილსა მინერმოელის წამისა, როგორც რუსთაველია. მაგის თქმა უნდა, რომ ჩვენ ეროვნულადაც ვფლობთ ამას, რომელიც რა თქმა უნდა ქრისტიანობიდან და ბუნებრივი ლოგიკურიდან აღმოცენდა და ჩვენ გვაქვს კიდე ღმერთისგან მოწოდებული და მოციქულთაგან მოცემული სიბრძნე, რომელიც რა ვიცი, აი პირველ წყაროა იმ სიწმინდისა, რომელსაც ჩვენ უნდა დავეუფლოთ და რა თქმა უნდა, რისთვის გვაქვს ჩვენ მოცემული ცხოვრება, ესეც უნდა ყოველთვის გვახსოვდეს და მრწამსი ჩვენი სწორედ ესე მთავრდება, მოველი აღდგომას მკვდრეთით და ცხოვრებას მომავალ საუკუნეში. ესე იგი ქრისტიანი ცხოვრობს არა ამ საუკუნისთვის, არა ამისთვის, თუმცა აქ ყველაფერ თავის მოვალეობას ასრულებს. ჩვენ ცხოვრობთ მომავალი საუკუნისათვის და ეს არის ნამდვილი ცხოვრების დასაწყისი, როდესაც ადამიანი აი რაღაცა დაბრკოლებას გადალახავს. ჩვენი წინაპარი კიდე ამ ქვეყანას გამოცდას ეძახდა. ეს ქვეყანა გამოცდა არისო და აი ამ გამოცდაში ვიმყოფებით. და რომ დავაკვირდეთ, ესეა ყოველი წუთი, ყოველი წამი არის გამოცდა. მე ყოველ წუთს შემიძლია გავაკეთო სიკეთე, გავაკეთო ბოროტება, ყოველ წამს შემიძლია ეს გავაკეთო და ყოველ დღე. აი ბუნებრივია, რომ ეს სრული თავისუფლება რაში გამოვიყენებ მე, აი აქ ჩანს ჩემი პიროვნება და ქრისტეც აქედან მოგვიწოდებს, რომ გამდიდრდი, შენ ისედაც მდიდარი ხარ. ჩვენ ბევრი რამით ვართ მდიდარი. ეხლა შეიძლება ტერმინ დიდ სიმდიდრეს ჩვენ ვაიგივებთ მატერიალურთან, ანუ ქონებასთან, მაგრამ ჩვენ მარტო ამით კი არა ვართ მდიდარი. მდიდარი ითვლება ადამიანი ყველაფრით. ადამიანი რო ხარ, უკვე მდიდარი ხარ, იმიტომ რომ შენ შეგიძლია რომ ღმერთის შვილი გახდე, ხარ ღმერთის შვილი, მაგრამ თუ მოინდომებ არ იქნები, თუ მოინდომებ იქნები. ანუ ესე შენი არჩევანია. შენი არჩევანია ხო, საერთოდ არავინ არ გაძავეს, უბრალოდ თუ ჩვენ თქვათ ჩვენს ახლობელს რაღაცას მოუწოდებთ ზედმეტად, ეს ჩვენ სიყვარულიდან მოგვდის, რომ მან არ დაკარგოს რაღაცა ღირსება და ღვთისშვილობა, ეს ყველაზე დიდი სასწაული, რომელიც ეთავაზება ადამიანს. მამა ლუკა, ვინაიდან საუბრობთ ჩვენ ახლა სახარებაზე და ეპიზოდზე, რომელიც კვირას უნდა წაიკითხონ წირვაზე, მინდა ეს შეკითხვაც დაგისვათ. აი არიან ადამიანები, კვირას ვიცით რომ წირვაზე უნდა ვიყოთ ქრისტიანები, ეკლესიური ადამიანები და არიან ადამიანები, რომლებიც აი ფიქრობენ, რომ აი მივლენ მარტო სახარებაზე, დაესწრებიან სახარებას, მოусმენენ სახარებას და შემდეგ შეუძლიათ გამოვიდნენ კიდეც ტაძრიდან. ანუ აგვიანებენ, თქვათ, სახარებამდე და შემდეგ სახარების შემდეგ გამოდიან. ანუ აი ამ მიდგომაზე რა სიტყვით? აი ძალიან ბევრს ვიცნობ, რომ აი სახარებას უნდა მიუსწრო მაინც და არალოგიკურია და არასწორია. ხა წირვა იმიტომ ტარდება, რომ სახარებაში როგორც გასაგებია ცენტრალური მოვლენა არის, მაგრამ ხო ტელევიზიით წავიკითხოთ, ყველა თავის სახში მოისმენს რა პრობლემა. წირვა იმიტომ ტარდება, რომ შენ ეზიარო. წირვის დასასრული ეს არის ღმერთთან ზიარება, ეს არის რაღაცა სასწაული. მიიღეთ და სჭამეთ, ესე არის ხორცი ჩემი, სვით ამისაგან ყოველთა. თვითონ ღმერთი მოგიწოდებს, რომ მიიღო ეს სიწმინდე და
ახლა შენ სახარებას თუ მოусმინე და გახვედი, რაღაცა ღმერთის სიტყვას არ ისმენ. ან და თუ სახარებაზე დაგაგვიან და ნუ გასაგებია ეს რა თქმა უნდა რაღაც დანაკლისი არის, ბუნებრივია, მაგრამ ხომ შეიძლება რომ წირვას მაინც ბოლომდე დაესწრო. კი, რა თქმა უნდა. ნუ არის ისეთი შემთხვევებიც, როდესაც ადამიანი მძიმე მდგომარეობაშია, ვთქვათ, ავადმყოფს უვლის და ასე შემდგომ და კიდევ სხვა მრავალი, თუ მოძღვარმა იცის, ჩვენ ვაძლევთ კურთხევას, რომ ვთქვათ, ამ შემთხვევაში ეზიაროს და ნუ თვითონ ადამიანმა, ესე იგი, სახარების მოსმენა კარგია, მაგრამ მიზნად უნდა დაისახოს ღმერთთან ზიარება, არა საიდუმლოებრივად, მხოლოდ რაც ეკლესიაში სრულდება, არამედ თავისი ცხოვრება უნდა აზიაროს საღვთო მადლს. ანუ თვითონ და ღმერთი ერთი უნდა გახდეს. ანუ ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ჩვენი ქრისტიანობა უფრო გარეგანი არის და არა შინაგანი. ხო და ეს სახარებაც იმისკენ მიუთითებს, რომ ჩვენ ვიპოვოთ ღმერთი, მდიდრები ვართ, მაგრამ კიდე მეტი სიმდიდრე რო შემოგვივა ცხოვრებაში, ხო, ეს ღმერთისკენ წავიდეს ჩვენი აზროვნება, მადლობდეთ ღმერთს. ჯანმრთელი ხარ, თუ შენ ხალისიანად გრძნობ თავს, ეს ნიშნავს, რომ ენერგია გაქვს. მიუძღვენი ისი პატარა ნაწილი ღმერთს, თორე ისე ხდება, რომ ღმერთი თავისთვის რჩება და ჩვენ ამ ქვეყნიურ ცხოვრებაში შეიძლება გავერთოთ და ისე ბევრი საქმეები გამოგვიჩნდეს და ღმერთისთვის ვერც მოვიცალოთ, რომელმაც შექმნათ სადა ქვეყანა და მათ შორის ჩვენც მოგცა დასაბა, იმიტომ რომ მე იყო პერიოდი საერთოდ არ ვარსებობდი, ეს საერთოდ დღეს ვარსებობ და პირველ რიგში მე უნდა მადლობდე ღმერთს. და მე ისე უნდა გავგეგმო ჩემი ცხოვრება, რომ არ ავწდე მას. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო თქვენი მოსმენა, დარწმუნებული ვარ ტელემაყურებლებისთვისაც. შევახსენებთ მათ, რომ დიდი დიღმის წმინდა 100.000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დაკანოზი ლუკა სუპატაშვილი კვირას წასაკითხ სახარების განმარტებას გვთავაზობდა. განვაგრძობთ გადაცემას, ერთად აღვასრულოთ 9 საათზე და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დაგველოდეთ დროებით. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთან. და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთან და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხორო მე უსუბითა და განწმინდე მე
განბანომე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინომე გალობაი და სიხარული, და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინ ჩემოგვიერთდით და გვიყურებთ. გრძელდება დილის გადაცემა განთიადი და შეგახსენებთ, რომ დღეს საღამოს 8 საათზე ერთსულოვნების ეთერში გავა გადაცემა სტუმრად ხათუნა საღინაშვილთან და თუ რის შესახებ იქნება დღევანდელი გადაცემა, ამას თავად ხათუნა გვეტყვის. დილამშვიდობისა ხათუნა, მოგესალმებით. დილამშვიდობის. შეგახსენებთ, რომ დღეს საღამოს 8 საათზე შევხვდებით გადაცემაში სტუმრად ხათუნა საღინაშვილთან. გადაცემის თემად ამჯერად შევარჩიეთ მეტად მნიშვნელოვანი და აქტუალური პრობლემა, რომელიც ხშირ შემთხვევაში რჩება ყურადღების მიღმა. ესაა ქართველი მიგრანტებისა და დიასპორის პრობლემები. სტუმრად გვეყოლება უცხოეთში მოღვაწე ქართველი ბიზნესმენი ბატონი გიორგი ოკრიბელაშვილი. ძალიან საინტერესო თემა არის და წარმატებას გისურვებთ ხათუნა. დიდი მადლობა ხათუნა, ახლა შეგვიძლია გადავინაცვლოთ გადაცემის შემდგომ სტუმართან რა ნაკლებ საინტერესო თემაზე სასაუბროთ. შემოგვიერთდა ბატონი ოთარ ჩოკოშვილი, რომელიც გახლავთ ექიმი, ეპიდემიოლოგი. ბატონო ოთარ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. შევახსენოთ ტელემაყურებელს ჩვენი შეხვედრის მიზეზი.
1 დეკემბერს მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში აღინიშნება შიდსთან ბრძოლის საერთაშორისო დღე და ბუნებრივია რომ ჩვენი ქვეყანაც არ არის გამონაკლისი და ყოველ წელიწადს უერთდება ხოლმე სხვადასხვა საინტერესო აქტივობებით. Როგორც ვიცით, წელს ტარდება კონფერენცია, რას მოიცავს წლევანდელი ღონისძიებები და მოიცავს თუ არა იგი მთელ საქართველოს თუ ძირითადად იქნება ღონისძიებები დაგეგმილი თბილისში. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებლებს. მართალია ძალიან 1 დეკემბერი მსოფლიოში აღინიშნება როგორც შიდსთან ბრძოლის დღე. 1988 წლიდან საქართველოს უკვე 27 წელია დაახლოებით უერთდება ამ დღეს და ეს დღე დაარსდა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია UNAIDS-ის მიერ, რათა მოსახლეობას კიდევ ერთხელ შევახსენოთ ამ დიდი პრობლემის შესახებ. დღეისათვის მსოფლიოში ახლობთ 38 მილიონამდე ადამიანია დაავადებული ამ დაავადებით და ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემას წარმოადგენს. ასევე მნიშვნელოვანი პრობლემაა საქართველოსთვის. ჩვენთან თუ არსებობს სტატისტიკა? საქართველოს სტატისტიკა. სარდია ხო, როგორც 7380 შემთხვევაა დღეისათვის, დაახლოებით 7400-მდე შემთხვევაა რეგისტრირებული. ეს არის რეგისტრირებული, ამის გარდა არის რაოდენობა, რომელიც გათვლითი ციფრებია და დაახლოებით 11000-მდე უნდა ვივარაუდოთ, რომ ქვეყანაში არის ამ დაავადებით დაავადებული ადამიანები. სამწუხარო ის არის, რომ ამ დაავადებას სიმპტომები ესე მალე არ უვლინდება, ცოტა მოგვიანებით უვლინდება, ამაზე ალბათ კიდევ ვისაუბრებთ. ანუ შეიძლება გქონდეს ადამიანს და არ იცოდეს მან, რომ ამ დაავადების სიმპტომების გარეშე მიმდინარეობა შეიძლება გრძელდებოდეს 10-15 წელი. სწორედ ამიტომ დაავადების მოგვიანებით გამოვლენა ხდება და რადგანაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც საქართველოში და ევროპაში თუნდაც ადგილია დაახლოებით ახალ გამოვლენილი შემთხვევების დაახლოებით 50-55% არის გვიან სტადიაში დიაგნოსტირებული. ანუ მათი დაინფიცირებიდან დაახლოებით გასულია უკვე შეიძლება 8 წელი, 10 წელი და შედარებით მოგვიანების სტადიაში გამოვლინდა. სამწუხარო ის არის, რომ ამ დაავადებას სიმპტომები არ ახასიათებს მიმდინარეობის პერიოდში, სანამ მოგვიანების სტადიას არ მიაღწევს. სწორედ ამიტომ მხოლოდ ერთადერთი ტესტი სვავს მის დიაგნოზს, ეს არის აირ ტესტირება. და ახლა ტარდება უერთდება საქართველოს ევროპის ტესტირების კვირაულს და 26 ნოემბრიდან ჯერ კიდევ გვაქვს დრო, მოკლედ 1 დეკემბრამდე ადამიანებს მერეც ანუ ჩვენი ცენტრი ინფექციური სამართლობის ტერიტორიაზე მდებარეობს ის ცენტრი და სხვა ორგანიზაციები. ეს უფასოა ეს კლინიკა ამ შემთხვევაში ამ კვირაში თუ ზოგადადაც უფასოა? უფასოა ამ კვირაში განსაკუთრებით ყველა ნებისმიერი სურვილისთვის და სხვა ყველა რისკის ქცევის მქონე პიროვნებისთვის, ამაზე ვისაუბრეთ რა რისკის ქცევა. ყველასთვის უფასო იქნება შემდგომ მთელი პერიოდის განმავლობაში დეკემბერში და თქვათ მომავალ წელსაც. ანუ ზოგადად გვაქვს ასეთი პროგრამა, რომელიც უფასოდ უზრუნველყოფს საქართველოს მოქალაქეების ყველას. ბატონო, უფრო ვრცლად რომ კონფერენციის შესახებ გვესაუბროთ. როგორც უკვე საინფორმაციო კამპანია. ძალიან 1 დეკემბერი, ანუ აღინიშნება საკმაოდ ფართო მასშტაბიანად, სოფლიოს მასშტაბით და ასევე საქართველოშიც. ღონისძიებებით არ შემოიფარგლება მარტო თბილისი, ანუ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში ტარდება, მათ შორის ყველა დიდ ქალაქში და თბილისში რაც შეეხება 1 დეკემბერს იმართება საკმაოდ დიდი ღონისძიება, ეს არის ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმის საკონფერენციო დარბაზში იმართება დიდი კონფერენცია, რომელიც მიძღვნილია ამ დღესთან და აქვე მინდა ვთქვა, რომ გასულ წელს ჩვენმა ცენტრმა და დაავადებათა კონტროლის ცენტრმა და სხვა ორგანიზაციებმა ერთობლივად დავაანონსეთ და დეკლარაციას მოვაწერეთ ხელი, რომელიცაც უერთდებით მსოფლიო მოწოდებას, რომ დავასრულოთ შიდსის ეპიდემია 2030 წლისთვის. ანუ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მართლა ვერ გამკურნავთ ყველას, მაგრამ გამოვავლინოთ და უნკურნალოთ და შევაჩეროთ ახალი დაინფიცირება ამ დაავადებისგან 2030 წლისთვის. გვინდა რომ საქართველოში აღარ დაინფიცირდეს ახალი ადამიანები. იმდენად და გამოვავლინოთ ყველა, ვისაც ეს ინფექცია მაქსიმალურად ყველა. ეს არის ძალიან დიდი და ვთქვათ საზოგადოებრივი და ასე ვთქვათ მოძრაობა და რასაც ყველა მთელმა ქვეყანამ უნდა მიიღოს მონაწილეობა. და რაც შეეხება იმას, რომ მზარდი არის შიდსის შემთხვევები, ამას რითი ახსნით? შიდსის შემთხვევების და ყოველწლიურად დაკავშირებულია, როგორც უკვე ვთქვით, პირველი გვიან დიაგნოსტიკასთან, რაც ადამიანები შესაბამისი სამედიცინო ცოდნა და აირ ტესტირებაზე გამოკვლევის სურვილი დაბალი აქვთ. პირველი ეს არის მიმართვიანობის ნაკლებობა, როცა შესაძლებელია ადრეულ სტადიაში ჩაიტაროს ადამიანმა ტესტირება და დღეისათვის სრულიად უფასო ARV მკურნალობის, ანუ ანტირეტროვირუსული მედიკამენტების დახმარებით შესაძლებელია პაციენტმა მიიღოს სრულიად უფასოდ ეს მკურნალობა და ყველა სერვისები და მან დიდხანს და ჯამთირად იცოცხლოს. ანუ მედიკამენტები უზრუნველყოფს დაავადების მართვას. დაავადება დღეს აღარ კლავს ადამიანს თუ ის კურნალობს. მარტივად თუ უფლისნებით ადამიანს უნდა ეცოცხლა 100 წელი, თქვათ, ან რამდენი რაღაც გარკვეული პერიოდი, თუ ის დროულად დაისვავს დიაგნოზს და მედიკამენტებს მიიღებს, იცოცხლებს იმდენივე ხანი. ყოველთვის შიდსის გამო მას არაფერი არ დაემართება. ანუ მართვა დაავადებისა ანუ ეს არ არის განაჩენი და არც ისეთი საშიში დაავადება არის, როგორც თქვათ 80-იანებში წარმოქმნა. აბსოლუტურად ჩვეულებრივი დაავადებად გარდაიქმნა. მთავარი არის, რომ პიროვნება მედიკამენტები მიიღოს ექიმის დანიშნულებით და შესაბამისი კვლევები ჩაიტაროს. მაგრამ ეს არის კიდევ ხას უსვამს მნიშვნელოვანი ადრეულ სტადიაზე დავსვათ დიაგნოზს. ბატონო, გარკვეული სტიგმა მაინც არსებობს საზოგადოებაში ამ დაავადებასთან დაკავშირებით, აი ხშირად მალავენ ამას ადამიანები
აქვთ რაღაცა არასწორი წარმოდგენები და შიშები იგივე დაავადების გავრცელებასთან დაკავშირებით და აი ამაზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება როგორ ხდება ვთქვათ აი ამ ვირუსის გადატანა და რა უნდა ვიცოდეთ რომ დავიცვათ თავი იგივე ვთქვათ შეიძლება ოჯახის წევრიც ყავდეს ან სამეგობროში ვინმე ახლობელი ადამიანი რომ რაღაცა ზედმეტი უხერხულობა არ შეუქმნათ ჩვენ არასწორი წარმოდგენის გამო მას რა თქმა უნდა დიდი მადლობა ძალიან აქტუალურ საკითხს შეეხეთ ანუ ეს მნიშვნელოვანია იმიტომ რომ დავიწყოთ იმით რომ თვითონ აიუ ინფექცია ანუ მოსახლეობას ცოტა სურათ არის ცოდნა აიუ ინფექცია წარმოადგენს ანუ შიცის სახით არის ცნობილი თუმცა შიცი დაავადების ერთ-ერთი მოგვიანების სტადია აიუ ინფიცირების პერიოდში ადამიანს არანაირი სიმპტომები არ აქვს მაგრამ იგი კვლავ გადამდებია დაინფიცირებიდან მთელი ცხოვრების მანძილზე აიუ ინფიცირებული ადამიანი არის გადამდები ხოლო წამლების მიღება ამცირებს მინიმუმამდე მის გადაცემის შანსს ანუ ეს ინფექცია არ კვდება თქვა ჰეპატიტთან რომ გავაკეთოს პარალელი ჰეპატიტის ვირუსი კვდება და იკურნება კვდება გულისხმობ განკურნებაში ანუ მაგალითად შიცი არ განკურნება აივ ინფექცია არ გამოდის აივ ინფექციიდან ხო განკურნება არ ხდება მაგრამ კურნალობა უზრუნველყოფს ადამიანის პრაქტიკულად ჯანმრთელად მდგომარეობაში მიყვანას ანუ მის ორგანიზმის ვირუსებისგან განსუფთავებას მაგრამ ძალიან მინიმალურ დონეზე როცა კურნალობა კარგად მიდის იგი მინიმალურ დონეზე ხდება გადამდები ამ დაავადების მხრივ რაც შეეხება გადაცემის გზებს დაავადების გადაცემის სამი ძირითადი გზა არის ცნობილი ეს არის სისხლისმიერი გზა ანუ ნებისმიერი მომენტი როცა ინფიცირებული სისხლი მოხდება ჯანმრთელის ორგანიზმში ჭრილობის შიგნით ეს არის სისხლის გადასხმა სამედიცინო ინსტრუმენტების თქვათ სამედიცინო მიზნით ან თუნდაც არასამედიცინო თქვათ ნარკოტიკების მოხმარებისთვის გამოყენება შპრიცის ან ასე შემდეგ როცა ინფიცირებული სისხლი ხდება ჯანმრთელის ორგანიზმში ტატუირება პირსინგი თქვათ სალონები ნებისმიერი მანიპულაცია რომელიც ჩატარდა არასათანადოდ სტერილიზებული სამედიცინო ინსტრუმენტით არასათანადოდ სტერილიზება გულისხმობს იმას რომ სალონები იქნებიან ხო ისე ვთქვათ თვითონ ეს ვირუსი გარემოში არის ლაბელური ადვილად კვდება ადუღებას თითქმის ვერ უძლებს 5 წუთში ნადგურდება ანუ შიცის ვირუსი ჰეპატიტების ვირუსებისგან განსხვავებით ადუღებისას თითქმის მომენტალურად კვდება ოთახის ტემპერატურაზე შეიძლება 1 ან 2-3 დღე მაქსიმუმ გაძლოს თქვა თუ ნესტიან გარემოში შედარებით თბილი და ნესტიან გარემოშია მზის სხივების მოქმედებით ადვილად ინაქტივირდება მაგრამ თუ ეს მინიმალურიც არ არის დაცული ამ შემთხვევაში შეიძლება ყველა ეს რისკი აღმოჩნდეს იგივე თქვა სხვადასხვა სამანიპულაციო ღონისძიებები აღმოჩნდეს დაინფიცირების წყარო ასევე სქესობრივი მეორე გზა სქესობრივი გზა არის დიახ მართალი ბრძანდებით და დღეისათვის წამყვან გზად უკვე საქართველოში ადრე იყო პირველი ადგილზე იყო ნარკოტიკების მოხმარების შედეგად დაინფიცირება დღეს უკვე გამოვიდის მთავარი გზა არის ჰეტეროსექსუალური გზით ინფექციის და ზოგადად სქესობრივი გზით ინფექციის გადაცემა თუმცა ასევე ვთქვათ არის ჰომოსექსუალური გზითაც ინფექციის გავრცელების მაღალი მაჩვენებელი არ არის ჰომოსექსუალური ჯამურ რაოდენობაში ანუ პროცენტულად თუ შევადარებთ ანუ ამ პოპულაციაში გავრცელების მაჩვენებელს კი ჰომოსექსუალური ანუ რისკი გაცილებით რისკი მაღალია მაგრამ რადგანაც ჰეტეროსექსუალური კონტაქტების რაოდენობა ჰეტეროსექსუალური გზით ინფექციის გადაცემა უფრო მაღალია მოსახლეობის თქვა სტრუქტურიდან გამომდინარე. გასაგებია. და მესამე გზა დიახ ეს დავამთავროთ ეს არის ინფექციის დედიდან შვილზე გადაცემა. როდესაც ინფიცირდება ორსულობის პერიოდში ან მუსატყოფნის პერიოდში ან მშობიარობისას ან დაბადების შემდგომაც კი რადგან დედისზე შეიცავს ვირუსს, ამიტომ შეიძლება ბავშვი დაიბადოს ჯანმრთელი და ამის ალბათობა სრულ არაფერი ჩავატაროთ ბუნებრივად 70% რომ ბავშვი თავისი ჯანმრთელი დაიბადოს მას კურნალობის გარეშე ინფიცირებული დედისგან, მაგრამ თუ კურნალობას ვატარებთ და ჩვენ ამის შემთხვევები 400-ზე მეტი გქონდა ცენტრში დღემდე და ყველა ბავშვი ჯანმრთელი დაიბადა, იმიტომ რომ ყველა ღონისძიება რაც ჩავატარეს სრულყოფილად ჩატარდა ბოლომდე და ყველა ვინც მშობელმა დედამ ჩაიტარა, ყველა ბავშვი ჯანმრთელი ყავს დღეს ამ კუთხით. მაგრამ ინფიცირებული ბავშვები მაინც არიან სამწუხაროდ, იმიტომ რომ ისინი დაინფიცირდნენ იმ დედებისგან, რომლებმაც დროულად ვერ ჩაიტარეს კურნალობა, დროულად ვერ დაესვათ მათ დიაგნოზი მშობიარობისა და ორსულობის პერიოდში. და ორსულს ყველას უტარებ, ყველა ორსულს 2005 წლიდან აბსოლუტურად ყველა ორსულს უტარდება უფასო აირ ტესტირება. არა მარტო აივი, ბედაც, ჰეპატიტზე და სიფილისზე უფასოდ უტარდება სახელმწიფო პროგრამებით კვლევა. და თუ ის აღმოჩნდება, რომ არის აივი ინფიცირებული, დიაგნოზი ისმება დაუყოვნებლივ და ჩვენ ვატარებთ შემდგომ კურნალობას, რათა დავიცვათ ბავშვი. ეს მედიკამენტები სპეციალურად შერჩეულია ისეთი, რომ ბავშვი არ იმოქმედოს. მაგრამ როგორც გითხარით სამწუხაროდ, კიდევ არის შემთხვევები, როცა ორსულობის დროს დედებს ან თავისი სურვილით არ მიდიან ამ პირველად სკრინინგებზე, ან არ იტარებენ, ან შედარებით დაგვიანებით პერიოდში ინფიცირდებიან, ვიდრე სკრინინგი ჩაუტარდათ და სამწუხაროდ დღეისათვის ყავს ბავშვებიც ინფიცირებულები და სწორედ ამას მინდა ოდნავ შევეხოთ ლევანდელ ღონისძიებებთან დაკავშირებით. საქართველოში 100-მდე ბავშვია, რომელიც ამ დაავადებით არის დაავადებული და მათ გარდა არიან ისეთი ბავშვებიც, რომელთა მშობლებიც ამ დაავადებისგან ან დაიღუპნენ თქვა შედარებით ადრეულ წლებში და ან მათ ძალიან ბევრი საჭიროება აქვს და სწორედ ამის გამო ჩვენი ცენტრი დაავადებათა კონტროლის ცენტრთან ერთად
და სხვა ორგანიზაციებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად ერთობლივ ღონისძიებაშია ჩართული, რომელიც გაიმართება ეროვნულ ბიბლიოთეკის ტერიტორიაზე და ეს არის მხატვრებმა დღეისათვის გადმოგვცეს, თქვათ, თავისი საუკეთესო საქართველოს ცნობილი მხატვრებმა გადმოგვცეს თავისი ნამუშევრები უსასყიდლოდ საქველმოქმედო მიზნებით და ამის გაყიდვა საქველმოქმედო მიზნებით მოხდება 3 საათზე დღეს ამ ბიბლიოთეკაში. ამ ბავშვების დასახმარებლად უნდა იქნას გამოყენებული ეს თანხა. ეს მთელი ცხოვრება გრძელდება, მკურნალობა, მართვა და მედიკამენტები და ასე შემდეგ, რაც ბუნებრივია ფინანსებთან არის დაკავშირებული. აი ამ კუთხით რომ გვესაუბროთ, არის სახელმწიფოს მხრიდან, თქვათ, პროგრამები, შეღავათები, რას გვეტყვით? მართალებს ზანდებით, ანუ დღეისათვის მკურნალობას თუ შევეხებით, 4524 ადამიანია ამჟამად საქართველოში მკურნალობაზე. ეს არის ადამიანთა ის რაოდენობა, რომლებიც გამუდმებით, ანუ ყოველდღიურად იღებენ მედიკამენტებს. და სწორედ ამით არიან უზრუნველყოფილი მათი ჯანმრთელობა და მათი სიცოცხლის ხანგრძლივობა შენარჩუნებული. რაც შეეხება ამ მკურნალობას, ის რომ უფასოა მათთვის, არ ნიშნავს, რომ ზოგადად უფასოა, ხო? ამას ვიღაც იხდის. ამას იხდის სახელმწიფო და დღეისათვის იხდის ერთ-ერთი უძლიერესი და საერთაშორისო ორგანიზაცია, ეს არის გლობალური ფონდი. სისხლთან, მარალიასთან, ტუბერკულოზთან ბრძოლის გლობალური ფონდი და სწორედ ამ ორგანიზაციების დახმარებით ხდება ამის დაფინანსება. დღეისათვის სახელმწიფოს როლი უფრო და უფრო იზრდება. პაციენტი არ იხდის. პაციენტი არ იხდის არანაირ გადასახადს, დღეისათვის მისთვის ყველანაირი მედიკამენტი, სამედიცინო მომსახურება, ექიმით და წამლით დამთავრებული ყველაფერი ხელმისაწვდომია უფასოდ. ანუ C-ჰეპატიტისგან და აი ესე იგი ინფექციისგან თავდაცვა და მკურნალობა ამ ინფექციების საქართველოში არის უფასო. არის უფასო. C-ჰეპატიტი კიდევ ერთი დიდი ფუფუნებაა. თქვენ იცით, რომ სოფლიოში უპრეცედენტო რაღაც C-ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა არის და ამ პროგრამის ფარგლებში სრულიად უფასოდ თითქმის უკვე პრაქტიკულად ყველაფერი უფასო გახდა, მინიმალური გამოკვლევების გადასახადი იყო და ესეც უფასო გახდა, მე როგორც ვიცი. ანუ და ადამიანებს შეუძლიათ C-ზე სრულიად უფასოდ განიკურნონ. კეთილი. წლევანდელი საინფორმაციო კამპანიის დევიზია იცოდე შენი აივ სტატუსი და საუბრის მიწურულს რომ კიდევ ერთხელ ვუთხრათ მოუწოდოთ ჩვენს ტელემაყურებელ საზოგადოებას, რამდენად მნიშვნელოვანია ის რომ ვიცოდეთ ჩვენი აივ სტატუსი და რა პერიოდულობით არის თქვათ მიზანშეწონილი ადამიანმა ჩაიტაროს გამოკვლევა. როგორც თქვენ ბრძანეთ, ანუ ისოდი აივ სტატუსი ეს არის წლევანდელი, თუმცა ყველა წელს თავისი დევიზია აქვს და დღეისათვის ეს არის უმთავრესი. და რისკ ჯგუფში ვინ შედის, ისიც რომ ბარემ თქვა. კი ბატონო. უმნიშვნელოვანესია რომ ყველა ადამიანმა ზოგადად იცოდეს თავისი აივ სტატუსი, ეს ნიშნავს რომ მინიმუმ საშუალოდ წელიწადში ერთხელ მაინც ჩაიტაროს გამოკვლევა აივ ინფექციაზე, მაგრამ თუ მას რისკები აღენიშნება, ჯობია მეტჯერაც ჩაიტაროს გამოკვლევა. ანუ რას რისკებს მიეკუთვნება და რისკის ჯგუფს მიეკუთვნება ყველა ეს ადამიანი, ვისაც აღენიშნება, თქვა, აქვს ზოგადად ხშირი სამედიცინო მანიპულაციები დავიწყოთ ამით. არის შრომითი მიგრანტი ან სხვა ტიპის სხვა ქვეყნებში. ანუ ქირურგია ხო თვითონ და შეიძლება სამედიცინო პერსონალიც არის რისკის ქვეშ. დიახ, სამედიცინო პერსონალიც ერთ-ერთი რისკის პირი. აქვს B ან C ჰეპატიტი, რადგანაც გადაცემის გზები B და C ჰეპატიტის და შიც ერთნაირია. სწორედ ამიტომ ამ დაავადებულები ასევე იკვლევენ ამ ინფექციაში შიც. არის ან ქონია ეპიზოდი, როდესაც ნარკოტიკების მოხმარება ეს ეპიზოდი ქონდა, მასთან მოიხმარა ნარკოტიკები, განსაკუთრებით სხვისი სამედიცინო ინსტრუმენტი. ჩაიტარა ტატუირება, პირსინგი, ან რამე სხვა მანიპულაცია. ქონდა ან აქვს ხშირი დაუცველი სქესობრივი კონტაქტები, განსაკუთრებით შემთხვევითი კონტაქტები, ანუ ისეთ ადამიანებთან, რომლებსაც თანაც ანუ დიდი ხნის ურთიერთობა არ აქვს და არ იცის. მამაკაცების რაოდენობა უფრო ბევრია თუ ქალების? დღეისათვის მამაკაცების რაოდენობა თითქმის 3-ჯერ და მეტჯერ აჭარბებს ინფიცირებულთა შორის, ანუ 7380 შემთხვევაში 5500 შემთხვევა მამაკაცია. ანუ ქალების რაოდენობა. ქალების რაოდენობა მცირეა საბედნიეროდ, მაგრამ ჰეტეროსექსუალური წილის გამო, გადაცემის გამო ცოტა უფრო აღენიშნება გარკვეულის და ბატონო, შესაძლებელია რომ დიაგნოზი იქნას არასწორად დასმული? დიაგნოზსაც შეეხება, მადლობთ რომ გკითხეთ. ანუ ამასთან დაკავშირებით გავამახვილოთ ყურადღება, რომ სიცის დიაგნოზი და ზოგადად აივ ტესტირება არის მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი ტესტი, რომელთაც ხდება აივის დიაგნოზის დასმა. სხვა ტესტები, სისხლის საერთო და სხვა ტესტები, ან ცუნეთ C-ჰეპატიტის ტესტი ამ დიაგნოზს არ სვავს. რაც შეეხება დიაგნოზის არასწორად დასმას, პირველადი გამოკვლევა არ ნიშნავს და პირველადი გამოკვლევა, რომელიც პირველად ტარდება, თუ კარგი შედეგია, ყოველ შემთხვევაში ითვლება, რომ ეს არის კარგი და ანუ სწორი პასუხი. ხოლო თუ ცუდი შედეგია, ასე ვთქვათ, პირველად ტესტზე მივიღეთ, რომ დადებითია, ანუ დადებითი ნიშნავს, რომ ინფიცირებული ადამიანი. ეს არ ნიშნავს მისთვის საბოლოო დიაგნოზს. ეს ექვემდებარება ნებისმიერ საქართველოში ნებისმიერ ადგილზე მიღებული ტესტი მოდის ინფექციურ სამართლობას რეფერალურ ლაბორატორიაში და ექვემდებარება შემდგომ გადამოწმებას. რასაც გარკვეული დრო ჭირდება და საბოლოო პასუხი რამდენიმე დღეში მიეწოდება პაციენტს. თუ კარგი პასუხია, რა თქმა უნდა, მშვიდობებით, ხოლო თუ თქვათ აღმოჩნდება, რომ მას ინფექცია აქვს, მაშინ ვრთავთ მკურნალობის და მოვლის უფასო პროგრამაში და ყველა სერვისს ვაწვდით მას.
ძალიან დიდი მადლობა ბატონო თვალწახაბავსკისურებ საინტერესო იყო თქვენთან საუბარი და იმედიანი ასე ვთქვათ რომ აი ინფექცია ეს არ არის განაჩენი. აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ჩვენი აი სტატუსი. და კარგია ის რომ აი სხვა წლებთან შედარებით სტატისტიკა არ იმატებს სასიხარულოა ისიც რომ ძალიან ნაკლები ბავშვია ამ ცირედი მატება აღინიშნება მაგრამ ანუ ნელ-ნელა მაგრამ თქვენ ახსენით მიზეზი რატომაც ვთქვათ აღინიშნება ეს და გვინდა რომ ამას შევებრძოლოთ ან დღეისათვის საქართველოში ეს პრობლემა ჯერ კიდევ დგას და არა მარტო საქართველოში აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში და ევროპაში ზოგადად აი ინფექციის პრობლემა მნიშვნელოვანია და მთელ მსოფლიოში და სწორედ ამიტომ სისტემატიზების დღე ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას წარმოადგენს. ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენს და ჩვენს მაყურებელსაც. იცოდე შენი აი სტატუსი ეს იქნება როგორც უკვე თქვით წლევანდელი საინფორმაციო კამპანიის დევიზი და როგორც ბატონმა ოთარმა გითხრა სასურველია რომ ნებისმიერმა ადამიანმა წელიწადში ერთხელ მაინც ჩაიტაროს გამოკვლევა მით უფრო რომ ეს არის უფასო და იმ შემთხვევაში თუ კი თქვა დიაგნოზი დაისმება მკურნალობაც მთლიანად სახელმწიფოს აქვს თავის თავზე აღებული. ჯანმრთელობას გისურვებთ, შევახსენებთ მაყურებელს ბატონი ოთარ ჩოკოშვილი, ექიმი, ეპიდემიოლოგი ყავდა სტუმრად, რომელიც საუბრობდა შიდსთან ბრძოლის დღის შესახებ. განვაგრძობთ გადაცემას სიუჟეტ შემოგთავაზებთ ტურისტულ ფოტოგრაფიას დიდი როლი ენიჭება ქვეყანაში ტურიზმისა და ფოტოგრაფიის განვითარებაში თუ რამდენად აქტუალურია ეს სფერო დღევანდელ ჩვენს რეალობაში ამის შესახებ სიუჟეტი მოამზადა იატიგინაშვილმა ერთად ვნახოთ. მეტეხი, ნარიყალა, სიონი, აბანოები, მთაწმინდა. ეს არის ის ადგილები, რომელთა ფოტოების ნახვის შემდეგაც მსოფლიოში მილიონობით ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას, რატომ და რის სანახავად უნდა ჩამოვიდნენ საქართველოში. საქართველოში ეს საკმაოდ პოპულარული იყო. შეიძლება ითქვას ფოტოგრაფიის დაწყებიდანვე. ჯერ ალექსანდრე როინაშვილი და მე ერმაკოვი და ერმაკოვი უფრო მეტად ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ ფოტოს იღებდა აი ამ ტურისტული და კომერციული თვალსაზრისით. ის რომ ბევრი თბილისის ფოტო გაგვაჩნია, როინაშვილთანაც და ერმაკოვთანაც. ეს იმის დამსახურებაა, რომ ეს ფოტოები მე იბეჭდებოდა და იყიდებოდა როგორც ტურისტული ფოტოები. ეს იყო ფოტო, რომელიც ასახავდა რაღაცა ქალაქს, რომელიც ტურისტისთვის იყო მიმზიდველი. აი ეს აბანოს ფოტოებიც კი რომელიც გაგვაჩნია. აბანოში არ არის გადაღებული, ეს არის სპეციალურად გადაღებული სტუდიაში და მისი დანიშნულება არის ტურისტული, ასე ვთქვათ. რომ ეჩვენებინათ, რომ საქართველოში არსებობს აბანოები თბილისში და რომ აი ესეთ რამე შეიძლება წააწყდეს ტურისტი. მე რაც გეტყვით, ეხლა რომ ჩამოდიან ცნობილი ფოტოგრაფები საქართველოში, მე ყველას უჩნდება აზრი, რომ მოდი აბანო გადაღებო. ანუ ეს ისეთი ელემენტია, რომელიც სხვა ქალაქში არ არის. რა თქმა უნდა, ტურისტული ფოტოების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია არის აჩვენოს ადგილი. თუ რას შესთავაზებ, რას მიანიჭებ მნიშვნელობას, მე ის ხდება მნიშვნელოვანი. მაგალითად, არსებობს ერთი წიგნი პარიზზე, რომელსაც ქვია პარიზ მონამოლ. ცნობილი ფოტოგრაფების ფოტოებია პარიზზე. სადაც პარიზული ცხოვრებაა ნაჩვენები. და მინდა გითხრათ, რომ ეს ხანდახან უფრო მეტად ამართლებს. რომ პარიზ თავის ცხოვრება აქვს, თბილისი თავის ცხოვრება აქვს, ბერლინის თავის ცხოვრება აქვს და შენ თუ ამას აჩვენებ ფოტოთი, მე ის ადამიანი, რომელსაც ეგეთი ცხოვრება აინტერესებს, ან მოსწონს, ან სანახავი აქვს, იმ ქალაქში წავა, რომელსაც შესთავაზებ. ძალიან მნიშვნელოვანია და შესაქმნელია ის სიმბოლოები, რომელიც როგორც წესი ქალაქს ასახავს. როგორც არის ეიფელის კოშკი, ხო? ეიფელის კოშკი იცის ბავშვმა, რომ დაიბადება, ხო? პირველად რომ დაინახავს და იკითხავს სად არის, მე ყველა მისის, რომ პარიზი არის ეიფელის კოშკი. თბილისში, თქვათ, ქართლის დედა, ან ნარიყალა. ესეთი ადგილებია, რომ ის უნდა გახდეს რაღაცა ნიშანი ტურისტისთვის, რომ ამას რომ დაინახავს სადმე, უნდა იცოდეს, რომ ესეთი ქალაქი არსებობს ევროპასა და აზიას გასაყარ შორის და მას უნდა მოუნდეს იქ წასვლა. მაგრამ ამისთვის საჭირო ამისი რაღაცნაირად პოპულარიზირება. თუ იქნება ხალხი შეწყობა, რომ ფოტოგრაფია ტურისტული მხრითაც განვითარდეს, ტურიზმი გაიზრდება.
ბოლო წლებში მაინც გამოკვეთილია აქტიური დაინტერესება ისეთ მიმართულების კადრების გადაღებაზე, რაც გამოხატავს ჩვენი ქვეყნის კულტურულ ავთენტურობას. ეს იქნება ვიდეო გადაღება, იქნება ეს ფოტო გადაღება. ძირითადი დაინტერესება ტურისტების მხრიდან მაინც არის, ჩვენ შემთხვევაში ხშირად არის, რომ იღებენ ამა თუ იმ საქმიანობას, იქნება ეს კავშირში მევენახეობასთან, თუნდაც მეცხვარეობასთან, რაც ძალიან პოპულარული ხდება ბოლო წლების განმავლობაში. მით უფრო თუშეთში, წარმოშობით საიდანაც ვარ, თუშეთში ძალიან ისეთი მოთხოვნა არის ბოლო წლების მანძილზე უცხოელი ტურისტებისგან გადაიღონ მეცხვარეების ყოველწლიური მოძრაობის ციკლი. უნებრივი ნატურალური რესურსები, ასევე ადამიანური რესურსები ის, რაც არის ავთენტური, ძირძველი ტრადიციები, ხალხის მიდგომა, თვითონ ხალხი, ესაა მათთვის საინტერესო, თორე ბევრგან შეიძლება იყოს მსგავსი სილამაზის ლანდშაფტები, განვითარებული არქიტექტურა, ხალხი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს თავის ხიბლს ძენს მათ ფილმს. უშუალოდ პერსონაჟები, უშუალოდ ხალხი, ვინც ჩართულია, ვინც ხდება მათ ობიექტივში. ნახულობენ ერთმანეთის პროექტებს, ფილმებს, ფოტოებს და შემდგომ უკვე სხვებსაც უჩნდებათ დაინტერესება, როდესაც ხედავენ, რომ აი ასეთი ძირძველი კულტურის ქვეყანა ვართ. ეს ყველაფერი დადებითად დაისახება ტურიზმის განვითარებაზე, ზრდის ზოგადად ჩვენი ქვეყნის შესახებ ცნობადობა საერთაშორისო მასშტაბით და უფრო მეტი ადამიანი ინტერესდება საქართველოში ჩამოსვლით, დათვალიერებით ამა თუ იმ ადგილის. ზოგადად ეს წაადგება ჩვენ ქვეყანას. მე ვარ დავით ტრაპაიძე, ვარ ფოტოგრაფი, უკვე 4 წელია. ვარ ჩაბმული ამ საქმეში ძალიან აქტიურად და ვთვლი, რომ ტურისტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ფოტოგრაფია იმ თვალსაზრისით, რომ როდესაც ადამიანი ათვალიერებს ფოტოს, ანუ მისთვის ვიზუალიზაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვთვლი, რომ ეხმარება მას გადაწყვეტილების მიღებაში თუ სად იმოგზაუროს, როგორ იმოგზაუროს. მე მქონია შემთხვევა, როდესაც მოუმართავთ ჩემთვის ინტერნეტში უპოვიათ ჩემი ნამუშევრები ტურისტებს და ქონიათ სურვილი ჩემთან ერთად გაევლოთ ქალაქში, გაესეირნათ, ასე ვთქვათ და მე მათთვის გადამეღო რაღაც საინტერესო ფოტოები ღირსშესანიშნავ ადგილებზე. ტურისტული ფოტოგრაფია რომ იყოს განვითარებული საქართველოში და იყოს ხელშეწყობა ამ კუთხით, მე პირადად დამეხმარებოდა პროფესიულ ზრდაში და ასევე ფინანსურ ზრდაში. იმედს ვიტოვებ, რომ ყველაფერი მოგვარდება ამ კუთხით, უფრო მეტი ყურადღება მიექცევა ზოგადად ფოტოგრაფიას და უფრო მეტად იქნება დაფასებული ჩვენ ქვეყანაში ჩვენი საყვარელი საქმე ფოტოგრაფების, იმიტომ რომ ჩემთვის ფოტოგრაფია ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი სიყვარულით ვაკეთებ ჩემს საქმეს და ყოველი გადაღებული კადრი არის ჩემთვის ძალიან დიდი წარმატება და ბედნიერება. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას და სიამოვნებით წარმოგიდგენთ განთიადის სტუმრებს. ჩვენი სტუმრები არიან ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერი თანამშრომელი, პროფესორი, ფილოლოგიის დოქტორი ბატონი ნუგზარ პაპუაშვილი და ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საგამოფენო და საგანმანათლებლო სამსახურის ხელმძღვანელი ნესტან ბაგაური. დილამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა. აქვე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ 4 დეკემბერს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში გაიხსნება
ეხება დიდი ქართველი მეცნიერისა და საზოგადო მოღვაწის მიხეილ თამარაშვილის 160 წლის იუბილისადმი მიძღვნილი ღონისძიება და სწორედ ამ ღონისძიებაზე უნდა ვისაუბროთ. ეს არის საგამოფენო პროექტი, როგორც ვიცით, ნესტან და უფრო ცლად რომ მოგვითხროთ ამ პროექტისა და ღონისძიების შესახებ. მოგესალმებით თქვენს თელის მაყურებელს. მიხეილ თამარაშვილი არის მოღვაწე, რომლის შესახებაც თითქოს სამეცნიერო წრეებში მაინც ყველაფერი იციან, მაგრამ მაინც ფართო საზოგადოებისთვის თითქმის უცნობია მასშტაბები ამ ადამიანის სამეცნიერო საქმიანობის და მისი პიროვნული შტრიხებიც. სწორედ ამიტომ, ვინაიდან ჩვენ კოლექციებში ერთ-ერთი ყველაზე დიდი არის და მოცულობითი მიხეილ თამარაშვილის პირადი არქივი, ჩვენ საზოგადოებაში შევთავაზებთ ძალიან საინტერესო გამოფენას. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება არა მხოლოდ მიხეილ თამარაშვილის ამ ძალიან ვრცელი არქივიდან ექსპონატები, როგორიც არის მისი ძალიან ცნობილი ნაშრომების შავი ვერსიები, აქ არის თქვათ მისი მოღვაწეობა რომში, მისი მოღვაწეობის ამსახველი ფერიქოიში, სტამბოლში, არის მიმოწერა ძალიან საინტერესო სხვადასხვა სასულიერო პირებთან, რომის პაპებთან. ძალიან საინტერესო არის, როდესაც ის საფრანგეთში იმყოფებოდა კვლევის მიზნით, საფრანგეთის ნაციონალური ბიბლიოთეკის საშვი მიხეილ თამარაშვილის არქივში შენახული, მაგრამ ასევე ბუნებრივია იქნება კასტელის ჩანახატები მის მიერ გაკეთებული ასლებით იტალიაში და ძალიან საინტერესოა სხვადასხვა საზოგადოებისთვის უფრო ცნობილ და ახლობელ ადამიანებთან მისი მიმოწერა. აკაკი წერტლის არქივში არის მიხეილ თამარაშვილისგან გამოგზავნილი წერილები, სხვა შორის აკაკი სადარბაზო ბარათსაც ინახავს მიხეილ თამარაშვილის სადარბაზო ბარათს თავის არქივში. ძალიან საინტერესო არის იაკობ გოგებაშვილთან მიმოწერა და ასეთ მიმოწერას, როდესაც ადევნებთ, ეს არის მხოლოდ სამეცნიერო თემებზე მიმოწერა, არის მეგობრული წერილები, პიროვნული წერილები და ასეთ შემთხვევაში ხედავ სულ სხვაგვარად იმ ადამიანს, რომელიც ერთგვარად კვარცხლბეკზეა და არის მხოლოდ მეცნიერი სტერეოტიპულად ადამიანის ცნობიერებაში. იცით თქვენ ჩვენ მეგობრობთ, ძალიან ახლო მეგობრები ვართ, შეიძლება ითქვას თქვენს ტელევიზიასთან, რომ ჩვენი საგამოფენო პროექტები არასდროს არ არის მხოლოდ გამოფენა. განსაკუთრებით თამარაშვილის შემთხვევაში ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ორი რამისა გამო. ჯერ ერთი რომ თამარაშვილის პიროვნება, მისი მოღვაწეობა, პროფესიონალობა დღესაც ძალიან აქტუალურია და პრობლემურია საქართველოში და განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობამ უნდა იცოდეს ეს და მეორე იმის გამო რომ თვითონ საგანმანათლებლო სივრცეში ხშირად ძალიან ბევრი არ იციან თამარაშვილზე და ერთგვარად უინტერესო შეიძლება და ყოფილიყო ეს ექსპოზიცია ძალიან დიდ მეცნიერზე თუნდაც. ამიტომ ჩვენ ორი მიმართულებით მოვამზადეთ საგანმანათლებლო აქტივობები. ერთი ეს გახლავთ სტუდენტებზე და საშუალო საფეხურის, ანუ მაღალი კლასის მოსწავლეებზე, ჩვენ გვექნება ორი ძალიან საინტერესო ლექცია. მეორე დღეს ექსპოზიციის გახსნიდან, ანუ 5-ში, 3 საათზე ჩვენ ვუმასპინძლებთ მთელი საქართველოდან თავმოყრილ განსაკუთრებით ისტორიით დაინტერესებულ ახალგაზრდებს, ნორჩ ისტორიკოსებს და ისინი მოისმენენ ბატონი მერაბ ღაღანიძის ძალიან საინტერესო ლექციას, ხოლო უკვე 6-ში ლექციებზე დასწრება თავისუფალი, არ ნიშნავს რომ მხოლოდ ამოსწავლეებს ველით, ხოლო 6-ში ველოდებით სტუდენტებსაც ნებისმიერ დაინტერესებულ ბატონი ნუგზარ ბარდაველიძის ლექციაზე, სადაც ის განიხილავს მიხეილ თამარაშვილს როგორც ძალიან საინტერესო საზოგადო მოღვაწეს და ერთს დავამატებ საგანმანათლებლო ნაწილს, ჩვენ ბუნებრივია მოსწავლეებს არ დავტოვებთ უყურადღებოდ და მოსწავლეებს უმცროს კლასელებში შეეძლებათ გააფერა დონ კასტელის კონტურები, ხოლო უკვე საბაზრო და საშუალო საფეხურის მოსწავლეებს დახვდებათ ინტერაქტივი ჩვენთან წერილი შენთვის. საგანგებოდ სურგუჭით დაბეჭდილი წერილი იქნება მაგალითისთვის აკაკისადმი მიწერილი წერილი, საიდანაც ისინი შეძლებენ დოკუმენტზე მუშაობას, ვინ არის ადრესატი, ადრესანტი, თარიღი, რაც ჩვეულებრივი ყურადღებოთ რჩება მოსწავლეს და აუცილებლად გამოყოფენ ძირითად აქცენტებს ამ წერილში და რას ასწავლის კონკრეტული წერილი და მათ მცირე პრეზენტაციის საშუალებაც ექნებათ პროგრამის ძალიან საინტერესო იქნება, დარწმუნებული ვარ. ბატონ ნუგზარ, ქალბატონ ნესტანმაც აღნიშნა, რომ სამწუხაროდ ესე ფართოდ არ არის
ცნობილი შეიძლება ითქვას, ან ნაკლებად არის ცნობილი ეს გამორჩეული საზოგადო მოღვაწე მიხეილ თამარაშვილი და თქვენ რას დაამატებთ კიდევ აი რაღაცა საინტერესო შტრიხები მისი ცხოვრებიდან, მოღვაწეობიდან რომ შეგვახსენოთ კიდევ ერთხელ. ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოვისმინეთ ახლა ამ გამოფენისა და ამ პროექტის შესახებ. წუხვა რომ მე ვერ დავესწრები მას, გარკვეული ობიექტური მიზეზის გამო არ იქნები საქართველოში. მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ისევე საინტერესოდ ჩაივლის, როგორც საინტერესოდ ინფორმაცია მოვისმინეთ ახლა აი ეს ღონისძიება. რაც შეეხება თამარაშვილს, ის რასაკვირველია გამორჩეული ფიგურაა ქართულ მეცნიერებაში და არა მარტო ქართულ მეცნიერებაში. მოგეხსენებათ ის გახლდათ ახალციხელი კათოლიკე, რომელმაც დიდი წვლილი შეიტანა მეცნიერების, კერძოდ წყაროთმცოდნეობის განვითარებაში. შესაძლებელია თამარაშვილს უწოდოთ არქეოგრაფი თუ ჩავეძიებით და ვიკითხავთ რა არის მისი ვიწრო სპეციალობა. თამარაშვილი გახლავთ არქივთმცოდნე და არქეოგრაფი. ძალიან საინტერესო ბიოგრაფიის მატარებელია ეს პიროვნება. დაიბადა ახალციხეში, განათლება მიიღო იქ, მისი პირველი მასწავლებელი და შთამაგონებელი და გზის გამკაფავი მეცნიერებაში გახლდათ ივანე გვარამაძე, ეს ფრიად საინტერესო პიროვნება. თუკი არსებობს ახალციხის მუზეუმი და ეს მუზეუმი არის მდიდარი და იწვევს დიდ ინტერესს მეცნიერებისა და საერთოდ საზოგადოების ფართოდრისა, ეს სწორედ ივანე გვარამაძის დამსახურება არის. იმდენად დიდი შემკრებლობითი სამუშაო აქვს მას ჩატარებული, არქიტექტურნეობითი სამუშაო, იგი გახლავთ ამავე დროს ფოლკლორისტი, იგი გახლავთ ამავე დროს ისტორიკოსი, გახლავთ ისტორიკოსი და აი სწორედ ამ პიროვნებამ შენიშნა თამარაშვილს ნიჭი, მიხეილ თამარაშვილის უნარი, რომ შეეძლო მას მეცნიერებაში მუშაობა და შთააგონა მას მიიღო ევროპული განათლება. ცხოვრება დაიწყო მეწაღეობით, მშობლები ტიკების ოსტატები იყვნენ, კი ახალციხიდან, მრავალშვილიანი ოჯახი ჰყავდა, 8 შვილი ჰყავდა და 2 ქალიშვილი მამამის. მუშაობდა ჯერ ქუთაისში, როგორც ჩვეულებრივი მეწაღე ხარა, საპოასჩენებურად რომ ვთქვათ ქართულად, საპოჟნიკი, ესე მუშაობდა. საკმაოდ გვიან დაიწყო მან, ასე ვთქვათ, აკადემიური განათლების მიღება. 4 წელი ისწავლა კონსტანტინოპოლში, სტამბოლში, იქ ფერიქოეს ქართველთა მონასტერში, ქართულ სავანეში იყო სასწავლებელი და აი ამ სასწავლებელში ხარისჭირაშვილის მიერ დაარსებული და შემდეგ გადავიდა ევროპაში, იქ მიიღო მღვდლის ხარისხი, ჩამოვიდა თბილისში, მუშაობდა მიძინების კათოლიკურ ეკლესიაში, მოღვაწეობდა, მაგრამ წინააღმდეგობაში მოვიდა იმდროინდელ ხელისუფლებასთან. ეს რთული საკითხია თუ რატომ და რა იყო მიზეზი, მაგრამ ორიოდე სიტყვით მაინც გეტყვით თქვენ. იმ დროს საქართველოში არსებობს 2 ტიპიკონი, ერთი არის სომხური, მეორე არის ლათინური. ქართველი კათოლიკეები სამხრეთ საქართველოში არიან სომხურ ტიპიკონზე და ერთ-ერთი ტიპიკონი არის. ამიტომ აი ამ დიდმა პიროვნებამ გვარამაძემ მოინდომა ინიციატივა აიღო ხელში, რომ ქართველები გადასულიყვნენ არა ლათინურ ტიპიკონზე სომხურიდან იქაური ქართველები, არამედ ბერძნულ ტიპიკონზე, რაც სხვა არაფერია თუ არა ჩვენი ტერმინოლოგიით მართლმადიდებლური ტიპიკონი და წარმოქმნილიყო ქართულ კათოლიკური, ანუ მართლმადიდებლურ კათოლიკური ეკლესია, ანუ როგორც მეცნიერებაში და საერთოდ რელიგიაცოვნებაში არის ცნობილი ბერძნულ კათოლიკური ეკლესია. ხო, ამასთან დაკავშირებით იყო ლაპარაკი იმის შესახებ, რომ კათოლიკური სარწმუნოება ქართველებს შორის არ გავრცელებულა შუა საუკუნეებში და რომ ეს მხოლოდ სომხური მოვლენა იყო და თუ იყო ადგილობრივი კათოლიკობა, მხოლოდ სომხური კათოლიკობა იყო კავკასიაში დამკვიდრებული. აი ამისთვის საჭირო იყო არქიტექტურნეობითი სამუშაოს ჩატარება, რომ მოძიებული იყო დოკუმენტური მასალები
დოკუმენტური მასალა, ვრცელი დოკუმენტური მასალა იმის დასამტკიცებლად, რომ კათოლიკურ სარწმუნოებას მართლმადიდებლობა, მოკაცრავად ქართველობაშიც ქონდა საკმაოდ მყარად მოკიდებული თუმცა ისიც ცნობილი არის, რომ ქართველ კათოლიკებს ეძახდნენ ფრანკებს. ხო, ეს არა მარტო ქართველობა და მართლმადიდებლობა ეს ჩვენთვის თანაბარი ცნებებია, ასე გამოდის ისტორიულად. ეს საწესი ინტერპრეტაცია შეიძლება მიცემ, მაგრამ ეს მარტო საქართველოში კი არა, მთელს აღმოსავლეთში, იმიტომ რომ კათოლიკური მისიები ძირითადად იმართებოდნენ, უბრალოდ ფინანსდებოდნენ საფრანგეთისაგან, მაშინ ევროპაში საფრანგეთი ყველაზე ძლიერი სახელმწიფო იყო და შესაძლებელია ეს იყო მიზეზი და ამას თვლიან იმის მიზეზად, რომ აღმოსავლეთში კათოლიკეები მოხსენიებული არიან ფრანგებად. რაც შეეხება თამარაშვილის მოღვაწეობას რომში, აი ამ მიზნით წავიდა ის რომში, იქ მე უნივერსიტეტის პროფესორობაც მიიღო, ლექციებს კითხულობდა სხვადასხვა პატროლოგიაში, მამათა ცხოვრებებსა და ფილოსოფიის კურსი მიჰყავდა და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მისი აღმოჩენები, რომელიც მან გააკეთა იქ არქივებზე მუშაობის დროს. პირველ რიგში არქანჯელო ლამბერტის, შემდეგ პიეტრო დელა ვალეს წერილები და კიდევ ბევრი სხვა, რაც ძალიან რთული სამუშაო იყო. დღეს ადვილია შედარებით არქივებზე მუშაობა, მაგრამ მაშინ, როდესაც არ არის აკადემიურად აღწერილი არქივები, შეიძლება ადამიანმა იმუშაოს მთელი კვირის განმავლობაში და ერთადერთი პატარა დოკუმენტი ან მიაგნო, ან ვერ მიაგნო. მისი შრომები არის ძალიან მასშტაბური, ძალიან ბევრ დროს მოითხოვს. ამ ყველაფერზე საუბარი ბუნებრივია ჩვენს გადაცემის ფორმატს ეს ასწდება, ამიტომ ბოლოს რომ დავასრულოთ შევაჯამოთ და თქვენ ბრძანეთ რომ აქტუალური არის მრავალი მიმართულებით მისი მოღვაწეობა დღესაც. აი რითი არის აქტუალური და რატომ არის აქტუალური რომ გითხრათ და დავასრულოთ. ძალიან საინტერესო ყოველთვის არის შეხება ორიგინალებთან. ამის ილუსტრაციად ერთ ამონარიც მოვიყვან მხოლოდ აკაკისთან მისი წერილიდან. ნახეთ როგორ მრავალმხრივ ფიქრობს, ის ელოდება ერთის მხრივ აკაკის რომში, წერს თქვენო ბრწყინვალებმა თავადო ბატონო აკაკი მოიკითხავს და შემდეგ ესეთ პასაჟს ხედავთ წერილში. უმორჩილესად გთხოვთ, როგორმე ჩააგონოთ მათ უსამღვდელოესობას ეპისკოპოს ლეონიდსა, რომ იქაურობას მოშორდეს, გრანიცისაკენ როგორმე მოახერხოს წამოსვლა უცხოეთში, რათა კირიონის უბედურება მასაც არ დააყენონ. ანუ ძალიან ბევრ საკითხს ეწერს. ის წერს ასევე კათოლიკურ და სომხური თამის ურთიერთობაზე, სომეხ კათოლიკობაზე და ყველაზე თვალში საცემი, როდესაც ფურცლავ გრიგოლ ფერაძის, გნებავთ მიხეილ თამარაშვილის არქივებს, აი ის თანამშრომლობა ქართული საქმისათვის, რაც არის მართლმადიდებელ სასულიერო პირებსა და კათოლიკური აღმსარებლობის სასულიერო პირებს შორის შესაშურია. აი ეს თანამშრომლობა, ეს ურთიერთგანწყობა, ეს როგორ გითხრათ, ამინდი მათ შორის ურთიერთობის, რაც სტრიქონებს შორისაც ჩანს წერილებში, ვფიქრობ, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც ერისთვის, ისე ერისთვის. დავამატებ კიდევ რაც აუცილებელი არის ესა, რომ არა ის მასალა, რომელიც მიაკვლია თამარაშვილმა და გამოაქვეყნა ჩვენ საქართველოს ისტორიის ბევრი ფურცელი გვექნებოდა დაკარგული და არ გვეცოდინებოდა შუა საუკუნეების, სუსტად შუა საუკუნეების ის ამბები, რაც აუცილებელია საქართველოს ისტორიისათვის და აი ამ ამბების ცოდნა და სიცხადის სინათლის შეტანა სწორედ მიხეილ თამარაშვილის დამსახურება. ძალიან დიდი მადლობა და სწორედ ამ დიდი მეცნიერის იუბილეისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში 4 დეკემბერს. თემაზე სტუდიაში საუბრობდნენ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წარმომადგენლები ნუგზარ პაპუაშვილი და ნესტან ბაგაური. სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით საინტერესო თემაზე სასაუბროთ, დაგველოდეთ. მეორე მსოფლიო ომის დროს მათ დააცლევინეს საცხოვრებელი სენაკები და მონაზვნები მებაღე მიხეილ მამულაშვილთან აფარებდნენ თავს. მონაზვნების წერილი იოსებ ბესარიონის ძე სტალინს. სტალინის პასუხი მონაზვნების წერილზე სამთავროს დედათა მონასტრის არქივში
არ იძებნება. ერთი შეხედვით აი უბრალო ფარატინა ქაღალდებია, გაცრეცილი, გაყვითლებული, მაგრამ იმდენი შინაარსის მატარებელია. ამ სავანის მთელი ისტორია წარმოუდგენელი სიძნელეების და დაბრკოლებების გადალახვის თუ სულიერი გმირობების მაგალითებს უკავშირდება. სამთავრო 200-წლიანი ტრადიციის მონასტერი. შევეცადოთ, გავიგოთ თუ რა არის ჩვენი მოქალაქეების საზღვარგარეთ წასვლის მიზეზი. რატო იღებს ქართველი დედა შვილი გადაწყვეტილებას დატოვოს მცირეწლოვანი შვილი აქ და წავიდეს საზღვარგარეთ. უკვე დავდექით უკვე მესამე თაობის ქართველები წამოვიდნენ, რომლებისთვისაც ასევე აუცილებელია ამენის და სულიერების შენარჩუნების თემები. თუ არის დათვლილი ზუსტი სტატისტიკა ბოლო 10 წლეულების მანძილზე პოსტსაბჭოთა პერიოდს გულისხმობ, რამდენი ადამიანი უცხოეთში წასული. პარასკევს 20 საათზე ინტერვიუ დიასპორული ინვესტიციების მხარდამჭერ ასოციაციის პრეზიდენტთან გიორგი ოკრიბელაშვილთან. გადაცემაში სტუმრად ხათუნა საგინაშვილთან. ამ ხალხმა შრომის ფასი იცის. როგორ შეიქმნა ადამიანი და რატომ იწოდება იგი სამყაროს გვირგვინად? ადამიანის შექმნა განსხვავდება ყველა სხვა შესაქმეს აქტისაგან. ადამიანი მაინც ცალკე სუბსტრატია, რომელიც ალბათ უფლის მიერ შექმნილი მრავალფეროვნების საუკეთესო პროდუქტია, თუ რამე არსებობს. ნახეთ რუბრიკაში რელიგია და მეცნიერება. როდესაც ჯერი მიდგა ადამიანზე, აქ ღმერთი სხვაგვარად იქცევა. ასევე თქვენ ნახავთ ბლიც ინტერვიუს მღვდელ ირაკლი დუმბაძესთან და სხვა მნიშვნელოვან კვირის მოვლენებს კვირას 2 დეკემბერს საღამოს 22 საათზე ყოველკვირეულ ტელეჟურნალში ქრონოგრაფი. გრძელდება გადაცემა, როგორც დაგვირდით, სტუმრებთან ერთად დავბრუნდით, შეგახსენებთ, რომ ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ცოტა ხნის წინ გაიმართა ახალგაზრდა მეცნიერთა საერთაშორისო სიმპოზიუმი და სწორედ ამ სიმპოზიუმის შესახებ ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. შემოგვიერთდნენ ნათია ფუტკარაძე, ფილოლოგიის დოქტორი და სოფრო ძნელაძე, ფილოლოგიის დოქტორი ასევე. მოგესალმებით და მადლობა რომ გვესტუმრეთ. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ორ დოქტორს შორის ვსწავლობთ ახალმა დაისახები ახალგაზრდა მოქალაქე. ახალგაზრდა დოქტორებს შორის. მოკეთ როგორ ჩაიარა საინტერესო სიმპოზიუმმა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ეს იყო მეორე საერთაშორისო სიმპოზიუმი. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენი სიმპოზიუმის გაშუქებისთვის. ძალიან საინტერესო ჩაიარა მუშაობამ, ძალიან საინტერესო იყო ყველა ის მოხსენება, რომელიც აღნიშნულ სიმპოზიუმზე წარდგენილი იყო. პირველ ყოვლისა მნიშვნელოვანია ის, რომ ეს იყო საერთაშორისო სიმპოზიუმი და ახალგაზრდა მეცნიერები იყვნენ ჩართული ამ პროცესებში და იმდენად მნიშვნელოვანია ეს ინტერდისციპლინური კვლევები, რომელიც პირველ რიგში თანამედროვე მეცნიერებმა მოითხოვს იმას, რომ იყოს ყველა ის თემა, რომელიც წარდგენილია საერთაშორისო სახელის მქონე კონფერენციებზე, იყოს ინტერდისციპლინური სწორად და ჩვენი მოხსენებებიც მე ლიტერატურის სექციაზე მინდა ყურადღების გამახვილება იმდენად რამდენადაც ვიცნობ კარგად ამ მოხსენებებს, რომლებიც აღნიშნულ სექციაზე იყო წარმოდგენილი, იყო საინტერესო იმ კუთხით, რომ არ იყო მხოლოდ ერთი კონკრეტული ავტორი, ერთი კონკრეტული, თქვათ, პრობლემა, იყო უფრო მასშტაბური, უფრო გაშლილი ეს პრობლემები და იყო საინტერესო ასევე იმ კუთხით, რომ ახალგაზრდა მეცნიერები თავის მოსაზრებებს წარმოადგენენ, იყო კამათი ძალიან და მსჯელობა დისკუსანტები აქტიურად იყვნენ ჩართული აღნიშნულ პროცესებში და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოდ წარიმართა ეს სიმპოზიუმი, დაიხურა ასევე ძალიან საინტერესოდ, იყო 1000 სხვა ღონისძიება, გარდა მოხსენებების საექსკურსიები, ხის დარგვა, გადაცემა სერტიფიკატების და ძალიან კმაყოფილები ვართ ყოველ შემთხვევაში ორგანიზატორები. ძირითად თემებზე რომ გვესაუბროთ, რა იყოს ძირითადი სადისკუსიო თემები კონფერენციის?
როგორც პირველ რიგში მეც მადლობას მოგახსენებთ მხარდაჭერისთვის და ინტერესებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ეს მხარდაჭერა, რომ ახალგაზრდა მეცნიერთათვის, იმიტომ რომ დღეს არ არის ადვილი იყვლიო ფუფუნება, ასე ვთქვათ, იყო მკვლევარი. და შესაბამისად ძალიან ვაფასებთ უნივერსიტეტის უდიდეს დამსახურებას და კონკრეტულად კი ჰუმანიტარული ფაკულტეტის დიდ დახმარებას ჩვენ დამიდან მხარდაჭერას. ასევე მინდა აღნიშნო იდეის შესახებაც, ეს იდეა მეორეჯერ ტარდება არა, სოფო წელს ეს სიმპოზიუმი, ისევ საერთაშორისო ფორმატით წარიმართა. ანუ წელს ერთი წლის განმავლობაში ორჯერ ჩატარდა სიმპოზიუმი. არა, შარშან ნოემბერში და წელსაც ნოემბერში გაიმართა და იდეა თვითონ დაიბადა, ესე იგი, რომ ახალგაზრდა მეცნიერებსაც მივცეთ ასპარეზი და გამაწარმოადგნენ საკუთარი კვლევები. ანუ მიზანს ძირითადად ეს წარმოადგენს, ხო? დიახ, და რაც თავარია, ვისწავლოთ წერა, დავხვეწოთ, ყოველთვის უფრო უკეთესი მოხსენებით წავდგეთ სააკადემიური საზოგადოების წინაშე, ასე რომ ძალიან დასაფასებელია ეს მხარდაჭერა როგორც თქვენი მხრიდან, ასევე უნივერსიტეტის მხრიდან. მინდა მადლობა გადაუხადო უნივერსიტეტის რექტორატს, დეკანატს, იდეის ავტორს ქალბატონ ეკატერინე ნავრაზაშვილს და ასევე წლევანდელი სიმპოზიუმის თავმჯდომარის ქალბატონ თეა ქამუშაძეს, რომელიცაც ეკუთვნის არაჩვეულებრივი იდეა, სოფომ გაახჟღერა ხის დარგვა. ანუ ეს იქნება ასეთ სიმბოლო ახალგაზრდა მეცნიერისა უნივერსიტეტის ეზოში. რაც შეეხება თემატიკას, იყო ძალიან საინტერესო სექციები, გარდა ინტერდისციპლინური კვლევებისა, სადაც უკვე ერთზე მეტი თემა უნდა იქნას გამოკვლეული. ჩვენ მქონდა სექციები ენათმეცნიერების, არქეოლოგიის, ეთნოგრაფიის, ანთროპოლოგიის მიმართულებით, ასევე ფსიქოლოგიის ფაკულტეტიდანაც ყავდნენ მომხსენებლები, ჰუმანიტარული ფაკულტეტიდან ხო თავისთავად და ფილოსოფოსები ყავდა, კიდე ძალიან საინტერესო მოხსენებებით წარდგნენ და შესაბამისად საინტერესო გარემართა მთელი ეს პროცესი. ჩვენ ფაქტობრივად 70-მდე მომხსენებელი მივიღეთ, მოხსენებამ თითოეულმა მოხსენებამ გაიარა რეცენზირება, თანაც ორმაგი და ამაში დიახ, მრჩობლი და ამაში ძალიან დაგვეხმარნენ ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლები. მათ რა თქმა უნდა უსასყიდლოდ სამწუხაროდ არც ეს არ ანაზღაურდება, მაგრამ მთელი გულითა და სულით წაიკითხეს და შეარჩიეს ეს მოხსენებები და ძალიან საინტერესო რეკომენდაციებითაც დაგვიბრუნეს უკან. ზოგან იყო სათაურის შესამოწმებელი, შესავცვლელი, დასავიწროვებელი, ესეც ერთ-ერთი მიზანია, რომ თქვა სათაურშიც არ იყოს თქვა ძალიან ზოგადი თემა წარმოდგენილი და შემოწმებადი თეორია იყოს აღებული ადეკვატური სათაურით და კრიტერიუმები გაიწერა, რომლის მიხედვითაც შემდეგ შეფასდა ეს ყველაფერი. ვინაიდან საერთაშორისო იყო სიმპოზიუმი, უცხოელ სტუმრებზე მინდა გითხოთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ პარალელურად იყო ექსკურსიები საქართველოს გაცნობა და ასე შემდეგ, მაგრამ აი საინტერესოა მოხსენებების კუთხით, ისინი რამდენად საინტერესოები იყვნენ და რა იყო სიახლე, თქვათ, მათი მხრიდან ჩვენთვის საინტერესო. ორივესთან მაქვს ეს შეკითხვა. ჩვენთან იყო ესე იგი ორი მომხსენებელი ტარტუს უნივერსიტეტიდან, ძალიან საინტერესო მოხსენებები ჰქონდათ თარგმანთან, ენის პრობლემებთან დაკავშირებით, ასევე იყო იტალიელი დანიელე, რომელიც ვერონას უნივერსიტეტიდან იყო, მისი მოხსენებაც იყო იმდენად საინტერესო, რომ სიახლეა ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ახლა თანამედროვე მეცნიერებისთვის, რომლებიც მაინც ასე თუ ისე იმ სივრცეში ვართ, რაც კი რა თქმა უნდა არის 1000 პროექტი არის დიდი თქვა დაინტერესება თვითონ ჩვენი მეცნიერებისაც, მაგრამ მაინც ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ჩამოდის უცხოელი ახალგაზრდა მკვლევარი, ჩვენთვის არის გამოცდილების კუთხითაც ძალიან საინტერესო ის სიახლეები, რომელსაც ისინი გვთავაზობენ და ატარებდა აქ კვლევებს, როგორც ვიცი, თვითონ თავისი თემატიკიდან გამომდინარე და ასევე იყო ისეთი სომხეთიდან იყო წარმოდგენილი ძალიან საინტერესო მოხსენება იყო, როგორც მახსოვს ყოველ შემთხვევაში და მნიშვნელოვანია ის რომ ასეთ სიმპოზიუმები რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს იმას რომ ჩვენი მეცნიერები, ახალგაზრდა მეცნიერები, რადგან ჯერ კიდევ ახალგაზრდა მეცნიერებად მოიხსენიებიან, ისინი იყვნენ ჩართულები არა მარტო ქართულ, ესე ვთქვათ, პროცესებში სამეცნიერო კუთხით, არამედ ეს იყო საერთაშორისო მასშტაბით. და ეს მაყურებელს უნდა ვუთხრათ, რომ ჩვენ რომ ფილოლოგებთან ვსაუბრობთ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მხოლოდ ფილოლოგიას მოიცავდა ეს სიმპოზიუმი, იყო ძალიან მრავალფეროვანი, სხვადასხვა დარგდა, მათ შორის ისტორიას, არქეოლოგიას და ასე შემდეგ. ფილოსოფიას, რელიგიას, კულტურას. იყო ძალიან მრავალფეროვანი. მრავალფეროვანი ნამდვილად ძალიან მრავალფეროვანი და საინტერესო იყო.
წარმატებებს გისურვებთ, რადგან ეს იყო მეორე საერთაშორისო სიმპოზიუმი. ვიმედოვნებთ, რომ ეს ყოველწლიურ ხასიათს მიიღებს ალბათ. და გეგმავთ მომავალ წელსაც ჩატარებას და ვისურვებთ მეტ ახალგაზრდა მეცნიერს ამ ქვეყანაში. მაყურებელს შევახსენებთ, რომ უნივერსიტეტში გამართულ საერთაშორისო სიმპოზიუმზე ვსაუბრობდით სტუმრებთან ერთად. ფილოლოგიის დოქტორები ნათია ფუტკარაძე და სოფიკო ძნელაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. დღევანდელ გადაცემას კი გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე უწყებოდით. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად. ბედნიერ დღეს, ბედნიერ და მშვიდობიან უქმეებს გისურვებთ. ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე.